მოგესალმებით ყველა, ძალიან დიდი მადლობა დღეს მოგზანებისთვის. მართლა ძალიან მახარებს ინტერესი დღევანდელი ჩვენი ლექციის თემის მიმართ. ძალიან რთული იყო ჩემთვის ამ ლექციისთვის მომზადება, ბევრი ფაქტორის გათვალისწინებით. პირველი იმ მიზეზით, რომ ფემინიზმი როგორც პროექტი, როგორც თემა, როგორც საკითხი თავისთავად ობიექტურად არის ძალიან რთული. იმიტომ როგორც იცით, დარწმუნებული ვარ და როგორც დღესაც ნახავთ, ფემინიზმი მოიცავს მიდგომების, პოზიციების, იდეოლოგიების, ფილოსოფიური პერსპექტივების ძალიან დიდ რაოდენობას. ფემინიზმის ისტორიაში ძალიან ბევრი ცვლილება მოხდა და ძალიან ბევრი იდეოლოგიური და ფილოსოფიური პერსპექტივა შეითავსა ფემინიზმმა. და ძალიან ძნელია ფემინიზმის აღწერა ნებისმიერი ერთი ლექციის ან ერთი სტატიის ფარგლებში, თუნდაც სწორხაზოვნად აღწერა. იგივე ტალღების პრინციპი იქნება თუ იდეოლოგიების გავსვათ ლიბერალიზმთან, სოციალიზმთან, მარქსიზმთან, ანარქიზმთან, კონსერვატიზმთან მისი კავშირი. თემა ძალიან რთულია ჩვენი კონტექსტისთვის, ქართული კონტექსტისთვის. მოგეხსენებათ ფემინიზმი დემონიზაციის პრობლემა, აბსოლუტურად არ არის ჩვენთან ტრადიცია ფემინისტური, მეთუმეტეს დასავლური გაგებით ფემინისტური ტრადიციის, აღიქმება რაღაცა მდროულ დასავლეთიდან შემოსულ იდეოლოგიად, მეთუმეტეს საქართველოსის, რომელსაც პოსტსაბჭოთა ინერცია დღესაც იგრძნობა, საბჭოთა კავშირში მოგეხსენებათ გაცხადებული იყო, რომ ქალთა ემანსიპაცია დასრულებული სახე შევეხებით დღეს, ამოწურული დასრულებული საკითხი იყო და ითვლებოდა, რომ მიაღწია საბჭოთა პროექტმა ამ საბოლოო მიზანს. შემდეგ უკვე ნაციონალისტურმა დისკურსებმა ჩაანაცვლა საბჭოთა იდეოლოგიური კონფიგურაციები, ასე ვთქვათ. და დღეს, ვთქვათ, ჩვენი კულტურაც, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა კულტურა, სადაც ნაციონალიზმი დომინირებს და ნაციონალისტური დისკურსები, ეს დისკურსები თავისთავად არის დამუხტული, ესე ვთქვათ, გენდერული განზომილებით, ხო, როგორ უნდა იყოს ჭეშმარიტი ქალი, როგორ უნდა იყოს კაცი, თავად სამშობლოც, ესე ვთქვათ, გენდერული კონფიგურაციებით მოგვეწოდება, დედა ისტორია, დედა სამშობლო, ანუ ქალია, ესე ვთქვათ. თემა რთულია ჩემთვის პირადადაც, ვინაიდან ამას ხშირად ვამბობ ხოლმე, სანამ საერთოდ მერე მივხვდი ამას უკვე დიდობაში, სანამ გავიგებდი ფემინიზმი რა იყო, რაღაცნაირად მანამდე უკვე ვიყავი ფემინისტი, ესე მოხდა, ესე გავითარდი და ყოველთვის მაწუხებ და ყოველთვის წინააღმდეგობის სურვილს მიღწევდა გარკვეული შეზღუდვები, თქვა სქესიდან გამომდინარე გენდერული როლები იქნებოდა ეს თუ სხვა, პირად ცხოვრება, კარიერა, დედობა, ასე შემდეგ. და ძირფასია ჩემთვის მოკლედ ეს ფილოსოფია თუ იდეოლოგია თუ რას უწოდებთ, ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია მაინც ფემინიზმზე ლაპარაკი და დღეს ვეცდები რა შეიძლება მეტი ინფორმაცია მოგაწოდოთ, რამდენადაც ამის საშუალება მექნება, თუ ძალიან დაგღლით შეგვიძლია შევჩერდეთ ან რაღაცა მონაკვეთს გადავახდე, მაგრამ რამენერად მაგზნობინეთ ან მითხარით უბრალოდ, მაგრამ მე მაინც მინდა რომ თუ შევიკრიბეთ და საუბრობთ, მოდი ვეცადოთ, რომ მე ვეცდები ყოველ შემთხვევაში, რომ ძირითადი ფემინიზმის განვითარების ისტორიაში ძირითადი საკითხები და პრობლემები გამოყოდა მეტნაკლებად, ესე ვთქვათ, მოგაწოდოთ ინფორმაცია, რაც მე მგონია, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი კონტურებია მხოლოდ ფემინიზმის ისტორიისა. ყველაზე ფართო მნიშვნელობით ფემინიზმი გულისხმობს ქალების მიერ, ქალებისთვის პოლიტიკურ აქტივიზმს წარმოებულს, ეს ტერმინი, ამას ყველგან წაიკითხავთ, წარმოიშვა საფრანგეთში 1880-იან წლებში, მაგრამ ამ ზოგადი აღწერის თუ მნიშვნელობის მიღმა ფემინიზმი არასოდეს არცერთ მონაკვეთში არ ყოფილა ფიქსირებული ან სტატიკური. ეს უნდა ყოველთვის გვახსოვდეს, მაშინაც კი, როცა ვკითხულობთ ფემინიზმის ისტორიაზე წიგნებს და იქ არის მოწოდებული პირველი ტალღა, მეორე ტალღა, მესამე ტალღა, რადიკალური ფემინიზმი, მარქსისტული, ლიბერალური. მაშინაც კი, როცა დომინანტურ ფორმად იქცეოდა ფემინიზმის ესა თუ ის კონფიგურაცია, ყოველთვის იყო ფემინიზმში, როგორც ლოკალურ, ისე გლობალურ კონტექსტში, ასეთა სხვადასხვაობა, სხვადასხვა უფრო იდეოლოგიის შტაგონებული ფემინისტური პერსპექტივები. მე საერთოდ გონია, რომ ყველა სხვა იდეოლოგია, ეს ყველა იდეოლოგიას მეტნაკლებად ახასიათებს, ხო? თუნდაც არის მარქსისტები და პოსტმარქსისტები, რო ავიღოთ, ეს პოლემიკა ძალიან წვავეა მათ შორის. მარქსისტები პოსტმარქსისტებს აბრალებენ, რომ ზედმეტ აქცენტს ავენ კულტურაზე. პოსტმარქსისტები ძალიან, რომ მარქსისტები ძალიან ორთოდოქსები არიან თავიანთ, ესე ვთქვათ, ეკონომიკურ ფიქსაციაზე, ეკონომიკაზე, მაგრამ ფემინიზმი მაინც ყველა იდეოლოგიაზე უფრო მრავალფეროვანია და უფრო წინააღმდეგობრივი და ალბათ არ არსებობს სია ერთიანი ჩამონათვალი, რომელიც ყველა ფორმას მოიცავდა ფემინიზმისა, თუმცა ყველაზე ხშირად შეგხვდებათ ლიბერალური, მარქსისტული, სოციალისტური, რადიკალური, ფსიქოანალიტიკური, ეგზისტენციალური და პოსტმოდერნული
ფემინიზმები, ისევე როგორც გლობალური და ანტიკოლონიური ფემინიზმები. ყველა ეს მიმართულება, ყველა ეს ნაწილი არის ორგანული, ასე ვთქვათ, კომპონენტი ფემინიზმისა, როგორც ასეთის. ფემინიზმის შესავლის სახით ისტორიულადაც დღესაც გამოარჩევს ძალიან მწვავე შინაგანი კონფლიქტი. ყოველთვის ყველა ეტაპზე ფემინისტებს შორის იყო არც ხრებოდა დისკუსიები იმის თაობაზე, თუ რა არის მნიშვნელოვანი, რა არის სწორი, როგორი სტრატეგია, როგორი ფილოსოფიური მიდგომები. ჩვენ კონტექსში შეიმჩნევა ეს ჩვენს ადგილობრივ, ასე ვთქვათ, ფემინისტურ წრეებში, რაც არანაირად არ არის გამონაკლისი. მაგალითად მოჰყავთ ხოლმე ერთ-ერთი ბოლო მაგალითი, როცა მსოფლიოში იყო ძალიან მწვავე პოლემიკა გამოიწვია 2011 წელს კანადაში. ასეთი შემთხვევა პოლიციალმა ერთ-ერთმა ძალიან ისეთი უხეში განაცხადი გააკეთა, რომ ქალებმა არ უნდა ჩაიცვან გამომწვევად და არ უნდა გავიდნენ გამომწვევად ჩაცმულები საღამოთი ქუჩაში, თუ არ უნდათ რომ გახდნენ სექსუალური ძალადობის მსხვერპლნი, ანუ ბოზებივით არ უნდა ეცვა თორა სლათებივით, ასე ვთქვათ. და ფემინისტების ნაწილის სპონტანური რეაქცია იყო, კანადიდან დაიწყო და შემდეგ მოედო მთლიანად დასავლეთის ქვეყნებს, ძალიან ბევრგან ჩატარდა ეგრეთ წოდებული slut walk, ანუ ქართულად დიდხანს ვიფიქრე როგორ მეთარგმნა და ნუ ყველაზე ადეკვატური იქნება ალბათ ბოზების მსვლელობა, რომელიც დროსაც ანუ ქალები შეეცადენ გაეკეთებიათ რამდენიმე განაცხადი. პირველ რიგში ის, რომ ქალს ეცვათ თან ის ძალიან გამომწევათ, მართლა რაღაც მოკლე გაბები და ასე შემდეგ, როგორც უნდა ეცვას ქალს, ქალს აქვს უფლება ჩაიცვას როგორც უნდა და გავიდეს როცა უნდა და ქალი თუ მამაკაცი ვერ იოკებს თავის სექსუალურ ნებებს იმ დონეზე, რომ არ იძალავდეს ქალზე, მაშინ იქნებ კაცები გამოუკედოთ და ქალებს გვაცადოთ თავისუფლად ზიარული. ეს იყო ერთი მესიჯი, ასე ვთქვათ, ამ სრულობის. და მეორე, რასაც ეს ქალები შეეცადნენ, იყო თავად ცნება slats, ანუ ბოზის, ასე ვთქვათ, გამოტანა უარყოფითი კონტექსტიდან და მისი დამოხტვა უფრო პოზიტიური მნიშვნელობებით. ესეთი რამე სხვა მოძრაობებშიც მომხდარა, მაგალითად ცნება queer, gay მოძრაობისთვის დიდი ხნის განმავლობაში queer ძველი ინგლისურით პირველი მნიშვნელობა queer ის არის რაღაც უცნაური, უცხო, ცუდი, არაჯანსაღი, მაგრამ დღეს იცით, რომ gay მოძრაობის ბოლო მნიშვნელოვანი ფორმაცია იყო სწორედ queer movement, მოხდა ამ ცნების რეაპოპრიაცია და ახალი პოზიტიური მნიშვნელობებით მისი დატვირთვა. მაგრამ ამ სვლელობას გამოუჩნდა ძალიან ბევრი ოპონენტი იმავე ფემინისტების წრეებში. ამას მოყვა ძალიან დიდი პოლემიკა. ერთი ბევრი ამბობდა, რომ ეს იყო გარკვეულწილად განაცხადი სექსუალურ აღვირახსნილობაზე და ფემინიზმის გაიგივება სექსუალურ აღვირახსნილობასთან უწევდა ძალიან დათურ სამსახურს ფემინიზმს, როგორც ასეთს. არ მოსწონდათ ასევე ამ ტერმინის რეაბილიტაციის მსვლელობა, ვინაიდან ეს არის მასკულინისტური, მორალისტური ტერმინი ფემინისტების ნაწილისთვის და მოკლედ აზრი არ აქვს ამისი პოზიტიური მნიშვნელობებით დატვირთვასა და თან მნიშვნელოვანი ის არის ცხადია, რომ ამ ტერმინის ეკვივალენტი კაცისთვის არ არსებობს, ისე როგორც ქართულში, ასევე ინგლისურში, ხო, ბოზი არის ქალი, კაცი არის ქალთ მოყვარე და მექალთანე და პოზიტიურად აღიქმება ესეთი კაცი. მოკლედ ამ თემის თქმა მინდან, რომ ძალიან ბევრი წინააღმდეგობა იყო ყოველთვის, ბოლო იყო ალბათ ეს, თუმცა ესეთი შემთხვევები კიდევ იქნება. დღეს მითუმეტეს გლობალიზაციის პირობებში უკვე ეს დისკუსიები გლობალურ, რეგიონულ, გლობალურ მასშტაბსაც იზენს და ძალიან ადვილია, რომ ამას თვალი ვადევნოთ, რაოდენ მრავალფეროვანი და რაოდენ ეს სხვა დისკუსიებით დამოხტულია ფემინიზმი დღეს, ისევე როგორც მისი არსებობის ყველა ეტაპზე. დღეს ასევე მოისმენთ განაცხადებს იმის თაობაზე, რომ ჩვენ უკვე ვცხოვრობთ პოსტფემინიზმის ეპოქაში, რომ ფემინიზმა ამოწურა, როგორც პოლიტიკურმა მოძრაობამ ამოწურა თავისი თავი. მე არ ვეთანხმები ამ მოსაზრებას, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი, ძალიან მნიშვნელოვანი პოსტულატი, ისეთი მაგალითად როგორიც არის sisterhood's global, დობა, ქალთა შორის სოლიდარობა, გლობალური მოვლენა, ის იყო 1960-იანი და 80-იანი წლების ფემინისტების მთავარი, ესე ვთქვა, ლოზუნგი. დღეს უკვე ძალიან დიდი ხანია პრინციპში გადაისინჯა და გადაფასდა საკუთრივ ფემინიზმის შიგნით. ამას ბიძგი მისცა ანტიკოლონიურმა მოძრაობებმა, ამას ბიძგი მისცა სხვა უმცირესობების მოძრაობებმა და ფემინისტებმა გაიაზრეს ის, რომ მაგალითად ძალიან არასწორი ტლანქი და ამორალურიც კი არის, რომ თქვათ ინგლისის დედოფალი და დღეს ICC-ის წვეობაში მყოფი ქალი თქვათ, რომ ერთნაირად არიან ჩაგვრის მსხვერპლნი მასკულინისტური პატრიარქალური კულტურის მიერ. ვინაიდან იდენტობას ადამიანს გარდა სქესისა და გენდერისა კიდევ ბევრი სხვა ფაქტორი განსაზღვრავს, მათ შორის კლასი, ქვეყანა, სოციალური პოზიცია და ესე ერთ ბაშად, ერთიანად წარმოჩინება ქალებისა როგორც პატრიარქატის მსხვერპლის, ესეც დღეს დასავლეთში ყოველ შემთხვევაში და გლობალურად ფემინიზმში ნაკლებად გვხვდება.
თუმცა ეს sisterhood is global თავისთავად იყო, ისე ვთქვათ, განაცხადი, ვთქვათ, პატრიარქთან დაპირისპირებისთვის აუცილებლად მიჩნეული ფორმულა, ვინაიდან პატრიარქატის ცნება მოიხსენებათ, მოაზრებულია, მოწოდებულია როგორც ისტორიის მიღმა არსებული რაღაცა უნივერსალური კატეგორია, რომ კაცებს ყოველთვის ჰქონდათ და ექნებათ ქალების დამორჩილების მიზანი თუ მოტივაცია როგორც საჯარო სფეროში, ისე პირად სივრცეში, სექსუალობაში და სწორედ ამას უნდა დაპირისპირებოდა დობა, sisterhood, როგორც ასევე გლობალური, ესე ვთქვა, წინააღმდეგობის ფრონტი. თუმცა, ну, ეს ფრონტი არ შედგა, როგორც უკვე ვთქვით. ეს შესავლის სახით, რაც მინდოდა მეთქვა დღევანდელი მდგომარეობაზე ფემინიზმის. მაგრამ თუ მაინც აღწერა გვინდა ფემინიზმისა, ალბათ ჩვენს მეტნაკლებად მაინც უნდა მიუყვეთ იმას, იმ პრინციპს, რომელსაც ფემინიზმის კვლევრები ძირითადად იზიარებენ და რაც შეგვხვდება ძალიან ბევრ სტატიაში, დღევანდელ ამ ჩემ მოხსენებაში ეს მხოლოდ ჩემი აზრები არ არის, ბევრი რამდენიმე სტატიის კომპილაცია ფემინიზმის კვლევრებისა. და ნუ ტალღების მიხედვით დახასიათება დღესაც შეგხვდება, თუმცა იქვე აღნიშნავენ ხოლმე იმას, რომ ეს არ არის სტატიკური ტალღები და ერთგვაროვანი და აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, პრინციპი თუ ფორმა, რის მიხედვითაც ხდება ფემინიზმის კლასიფიკაცია, არის მისი მიმართება განმანათლებლობის პარადიგმასთან. ისევე როგორც მეოცე საუკუნის ბევრი მნიშვნელოვანი პოლიტიკური მოძრაობის საწყისები და დასავლეთ ზოლაბარაკობ ეხლა სანამ გლობალურ და კოლონიურ კონტექსტებზე გადავალთ, ფემინიზმის საწყისებიც დასავლეთში არის იმ მასშტაბურ თვისებრივ სოციალურ ცვლილებებში, რომლებსაც აიგივებენ ყველაზე ხშირად მოდერნულობასთან. მიუხედავად იმისა, რომ ქალების და ასევე მამაკაცების გარკვეული კატეგორიების, თქვათ, ჰომოსექსუალები იქნებოდნენ ეს თუ არათეთრკანიანი კაცები, მათი ჩაგვრის ფენომენი გვხვდებოდა ყველა ტრადიციულ კულტურაში, ეს როგორც წესი აღიქმებოდა ბუნებრივად და ამაზე რეფლექსია იშვიათად ხდებოდა, რომ არა განმანათლებლობა და რომ არა, ასე ვთქვათ, მოდერნულობის პროექტი, ხო? აი მე-17 საუკუნის ინგლისში დაწყებული, ვთქვათ, მასშტაბური ცვლილებები, შემდეგ ინდუსტრიალიზაციასთან ოჯახური ტრანსფორმაციები და ასე შემდეგ, შემოდის უკვე ინდივიდუალისტური თვითრეფლექსიური კულტურა და ეს ხდება საწინდარი იმისა, რომ ქალებმა პირველად აღიქვეს საკუთარი თავი როგორც უსამართლოდ დაჩაგრული ადამიანების კატეგორია. ანუ ფემინიზმი როგორც ამ გაცნობიერების, ასე ვთქვათ, დისკურსული პასუხი თავის ისტორიის განმავლობაში ძალიან დიდწილად იყო დავალებული სწორედ განმანათლებლობის პარადიგმისგან, თუმცა მისი როგორც მასობრივი მოძრაობის ჩამოყალიბება მე-19 საუკუნემდე არ ხდება. თუ საუბარია ფემინიზმის ბედზე უკვე მე-20 საუკუნეში, აქ უკვე ფემინიზმი იღებს ორი, ასე ვთქვათ, ერთმანეთთან დაკავშირებული კომპონენტის ერთობის ფორმას, ქალების მოძრაობის, რომელიც თავის მხრივ არის შთაგონებული ფემინისტური იდეოლოგიით და ფილოსოფიით. და მიუხედავად იმისა, რომ მე-20 საუკუნეში ფემინიზმმა განსაკუთრებით მასშტაბური ცვლილებები განიცადა და განსაკუთრებით ბევრი იდეოლოგიური კომპონენტით გამდიდრდა, ძირითადი, ესე ვთქვათ, მიზანი, რომ გენდერულ საფუძველზე ხდება დისკრიმინაცია ყველა კულტურაში და ეს დისკრიმინაცია უნდა აღმოიფხვრას, პრინციპში დღესაც უცვლელი რჩება. ამასთანავე, სანამ უშუალოდ ამ ტალღების და ფორმების ანალიზზე გადავალთ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ფემინიზმი როგორც იდეოლოგია ერთი საკითხია და პოლიტიკური მოძრაობა, მაგრამ ფემინიზმი ასევე გვევლინება ცალკე ფილოსოფიად, ან რაღაცა ინტელექტუალურ პარადიგმად, ესე ვთქვათ, და აქაც ფემინიზმი ძალიან, ესე ვთქვათ, უჩვეულოდ ღია ბევრი გავლენის შესაძლებლად და მისაღებად, რასაც ის იყენებდა თავისივე, ესე ვთქვათ, ანალიზის გასაღნავებლად. იქნებოდა ეს პოლიტიკური იდეოლოგიები, განსაკუთრებით ლიბერალიზმი, სოციალიზმი და მარქსიზმი, ოდნავ უფრო ნაკლებად ანარქიზმი და ვთქვათ ნატივიზმის რაღაცა სხვა ფორმები, გარემოს დაცვა. ასევე მეთოდოლოგიები, რომლებიც აი მოდაში შემოდიოდა, ხო, თქვათ, დიალექტიკა იქნებოდა ეს თუ ეგზისტენციალური ფენომენოლოგია თუ სტრუქტურალიზმი თუ პოსტსტრუქტურალიზმი და კონსტრუქტივიზმი, ყველა ამ მიმდინარეობას, რაც ჩდებოდა დასავლეთის ინტელექტუალურ აკადემიურ სივრცეში, ფემინიზმი ძალიან, ასე ვთქვათ, დიდი ენთუზიაზმით ითვისებდა და ცდილობდა, რომ თავისი მიზნებისთვის ეს მოერგო. ამავე დროს ფემინიზმი თავისი პოლიტიკურმა ინტერესებმა ძალიან ღრმა ფილოსოფიურ საკითხებთან დააკავშირა, რომ ვთქვათ, აი ონტოლოგიური თვალსაზრისით ასრესით, აი ყოფნა, რას ნიშნავს იყო და გახდე ქალი, ქალად იბადები თუ ქალი ხდები, რას ნიშნავს ზოგადად ეს სქესობრივი დაყოფა. ძალიან მნიშვნელოვანია ფემინიზმისთვის ეპისტემოლოგიური საკითხები, ხო, ცოდნა, რას ნიშნავს ცოდნის სისტემა, ცოდნა სანამ ფუკო გაჩნდება მანამდე, უკვე ჯერ კიდევ, რომ როგორ იქმნება ცოდნა სქესების შესახებ, როგორ ცოდნა როგორც ძალაუფლების სისტემა თავისთავად.
არსებობს თუ არა ასევე წმინდა ქალური, ვთქვათ, შეცნობის და აღქმის ხერხები ამ სამყაროში, აქვს უარა თვითონ გონებას სქესი. Да, а себе этикури თვალსაზრისით უკვე ცოტა გვიანდელ ეტაპზე, როცა შედება რადიკალური ფემინიზმით, ამაზეც ვისაუბრებთ, ანუ რას მოიცავს სამყაროს მიმართ ქალის დამოკიდებულება და განსხვავდება თუ არა ეს კაცის დამოკიდებულებისგან. თავისთავად ხა როცა ასეთ ტალღებს მიყვებით და როცა ფემინიზმის ისტორიაზე ვსაუბრობთ, დღეს უკვე ისეთი სურათი გვაქვს, რომ გარკვეულწილად ეს ისტორიაც უკვე ერთგვარ დიდ ნარატივად გვევლინება, ესე გრანდ ნარატივად. ყველგან ნახავთ, რომ იყო პირველი ტალღა, ეგრეთ წოდებული ლიბერალური ტალღა, რომელიც სადღაც 1930-იან წლებში სუსტდება, შემდეგ მოდის უფრო მემარცხენე, სოციალისტური და რადიკალური ტალღა 60-იან და 80-იან წლებში. Да, გარკვეულწილად ეს ტრაექტორიაც მიყვება ზოგადად ადამიანის ლიბერაციის, ადამიანის ემანსიპაციის პროცესებს დასავლეთში, რომლებიც პირველ ტალღაზე ძირითად აქცენტს აკეთებდა როგორც პოლიტიკურ სუბიექტზე, პოლიტიკური სუბიექტის გათავისუფლებაზე და შემდეგ უკვე შემოდის სოციალური და ეკონომიკური ასპექტებიც. და ამ ფემინიზმში ამ დროს უკვე აქცენტი კეთდება, თქვათ, შრომაზე, კაპიტალისტურ ორგანიზაციაზე და ასე შემდეგ. პირველი ტალღა, ეგრეთ წოდებული ფემინიზმის, მაინც შეგვიძლია ვთქვათ, რომ თლიანად ემყარებოდა ლიბერალიზმის პრინციპებს, თლიანად იყო ნაწილი გამანათლებლობის პარადიგმისა, მის წიაღში არსებობდა და აი ამ ტალღის ფემინიზმისთვის არის მნიშვნელოვანი, ვთქვათ, ხმის მიცემის უფლება, ხმის მიცემის უფლებისთვის ბრძოლა, რაც არის თავისთავად სრულფასოვანი მოქალაქეთ ქცევის საწინდარი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ზოგადად უნდა ითქვას, რომ ეს ფორმა ფემინიზმისა დღემდე პრინციპში რჩება ჰეგემონურ ფორმად. აი როცა გვესმის ფემინიზმი, პირველი რაც გვახსენდება არის სქესა შორის თანასწორობა. მაშინ როცა მეორე და განსაკუთრებით მესამე ტალღამ პირველ რიგში სწორედ სქესა შორის თანასწორობას დაუსვა დიდი კითხვის ნიშანი. ვინაიდან ამას ნახავთ დღევანდელ ლექციაში, ფემინისტ ამ მოგვიანდელი ტალღების ფემინისტებმა დასვეს კითხვები, რომ კი, მაგრამ რას ნიშნავს, რომ გავთანავს თანასწორი გავხდე კაცისა, თუ მთელი საუკუნეების განმავლობაში კულტურა, რომელიც იქნებოდა, ვამბობთ, რომ იქნებოდა ქალთა მარგინალიზაციის და მასკულინიზმის საფუძვლებზე, მაშინ დღეს კაცთან გათანაბრება ხომ არ არის საბოლოო მოშლა და წაშლა, ესე ვთქვათ, ქალური საწესის, ქალურობის, მე მონაწილეობა არ მიმიღია ამ კულტურაში და რასთან უნდა გავთანაბრდე, ხელფასთან, შტანგის აწევასთან თუ, მაგრამ მაინც დღეს არის, ნუ აი იგივე ჩვენთან რა დისკუსიებიც არის, ხო, კვოტები პარლამენტში, ანუ ხელოვნური გათანაბრება, ვინაიდან ასიმეტრია გვაქვს კულტურული, თანასწორობა სქესთა შორის დღემდე ითვლება ფემინიზმის დომინანტურ ფორმად. საიდან იწყება ეს ფემინიზმი? ძალიან რთული სათქმელია, როგორც ესე ვთქვათ, იდეების დამოუკიდებელი კორპუსი, ხა აქა-იქ შეხვდებით, რა თქმა უნდა, მაგრამ ბევრი მაინც დაგისახელებენ მერი უოლსტონკრაფტის 1792 წელს გამოცემულ ტექსტს და ფემინისტებს ხედავთ დარბაზში, იქნებ მითხრა თუ არის ქართულად ნათარგმნი, ან როგორი თარგმნა, Vindication of the Rights of Women, სადაც არის ხო ნათარგმნი, როგორ არის ქართულად, როგორ ქვია, ხო, არ გახსოვთ. ხალხის ადამიანის დეკლარაცია. ხო, აი ეს ტექსტი ითვლება, რომ აქედან იწყება ლიბერალური ფემინიზმი, ესე ვთქვათ. და ამ ტექსში ავტორი ამტკიცებს, რომ ქალებს ისევე შეუძლიათ რაციონალური აზროვნება, როგორც მამაკაცებს და მათ წინაღობას უქმნის მხოლოდ განათლების ნაკლებობა. ანუ ავტორი უარყოფს ქალის, ესე ვთქვათ, ემოციურ ბუნებას, ისევე როგორც ქალურობას, როგორც ასეც. ამით გარკვეულ პოლემიკაში შედის მეტნაკლებად თავის თანამედროვე მოაზროვნე მამაკაცებთან, თქვათ, რუსო იქნება ეს თუ ბევრი სხვა, რომლებთანაც სქესებს შორის განსხვავებები ხშირად მოგვეწოდება, როგორც ბუნებრივი განსხვავება, რომ ქალი ბუნებრივად არის უფრო ემოციური, სუსტი და მორჩილი, შესაბამისად მას არა აქვს მოქალაქისთვის იმ დროისთვის უკვე მიჩნეული აუცილებელი თვისებები, ისეთი როგორც აი რაციონალობა, კონკურენტუნარიანობა, რაციონალური გარაცვეთილების მიღება, გონება, ძალა, ავტონომია და ისმის პირველად შეკითხვა, რომ ხომ არ არის ეს სწორედ სტრუქტურული ასიმეტრიის, სტრუქტურული უთანასწორობის შედეგი და არა ბუნებრივი, თქვათ, განსხვავება ქალსა და კაცს შორის. ზოგადად ლიბერალი ფემინისტების პირველი და უმთავრესი განაცხადი მდგომარეობს იმაში, რომ ლიბერალიზმის მიერ დანერგილი ფასეულობები და ნორმები, ინდივიდუალური თავისუფლება, რაციონალური თავისუფლების არჩევანის უფლება, სამართლიანი საზოგადოების კონცეფცია, იმ თავითვე დაკეტილი და მიუწვდომელი იყო ქალებისთვის. ანუ ლიბერალიზმი დაიწერა როგორც უნივერსალისტური ადამიანზე, ადამიანის ემანსიპაციაზე, იდეოლოგია და მოძღვრება და ფილოსოფია, მაგრამ
სინამდვილეში ისახებოდა მხოლოდ ერთ ჯგუფს, თეთრკანიანი პრივილეგირებული მდიდარი კაცების ჯგუფს. ეს უნივერსალისტური განაცხადი ადამიანის ემანსიპაციაზე არ მოიცავდა არც ქალებს, არც არათეთრკანიან და ღარიბ მამაკაცებს და ძალიან ბევრი ჯგუფის, ასე ვთქვათ, მარგინალიზაციას ახდენდა. როგორც მოგახსენებათ, ამავე დროს აღნიშნავენ ის, რომ ლიბერალური ფილოსოფია დღემდე ეფუძნება ცხოვრების, ასე ვთქვათ, ყოფის საჯარო და კერძო სფეროებად დაყოფას, ხომ? არის პოლიტიკური ცხოვრება, არის კერძო, პირადი და ოჯახური, არის აგრეთვე საბაზრო სტრუქტურები და გამომუშავებითი შრომა, რომელიც მომსაც ხან კერძოში ათავსებენ ოღონდ სხვა მნიშვნელობით კერძოში და არა ოჯახურში, ხან საჯაროში და ასეთი, ასე ვთქვათ, დაყოფის მიზანი თავის დროზე იყო ის, რომ საჯარო სივრცეში, ასე ვთქვათ, უნდა დამკვიდრებულიყო რაც შეიძლება მეტი ინდივიდუალური თავისუფლება, ადამიანის უსაფრთხოება, ხელისუფლების ძალაუფლების შესუსტება და აი ლიბერალმა ფემინისტებმა სწორედ აქ დაინახეს პრობლემა. კი ბატონო, დაყოფილია ჩვენი ყოფიერება კერძო და საჯარო სფეროებად და აქ სწორედ გენდერული განზომილება ხდება უმნიშვნელოვანესი. ვინაიდან ის ინდივიდები, რომლებიც ორივე სფეროში მოღვაწეობენ, ხან შინარიან და ხან გარეთ გადიან და შემდეგ ისევ შინ ბრუნდებიან კერძოდან საჯაროში ინაცვლებენ, არიან მხოლოდ მამაკაცები, ქალი არის ჩაკეტილი კერძო, ესე ვთქვათ, ოჯახურ სფეროში და მისთვის არის მიუწვდომელი ყველა ის პოლიტიკური თუ ლეგალური თუ ასე შემდეგ სიკეთე და უფლება, რასაც ქადაგებს ლიბერალიზმი და რაც არის ამოზრდილი ვთქვათ გამაართლებლობის პარადიგმიდან. ეს ეხებოდა როგორც ადრეულ ლიბერალიზმს და მამამთავრებს, ესე ვთქვათ, ლიბერალიზმის ჯონ სიუარტ მილის გამოკლებით, ისე ამ იდეოლოგიის თანამედროვე წარმომადგენლებს, ისეთებს როგორებიც არიან როულსი, ნოზიკი და ბევრი სხვა, დიდად არცერთს არ ანაღულებს, ესე ვთქვათ, გენდერული განზომილება ადამიანების თანაცხოვრებისა, ხომ? წერენ თანასწორ რაციონალურ ინდივიდებზე, მაგრამ აბსოლუტურ იგნორირებას, უგულებელყოფას უკეთებენ იმ ფაქტორს, რომ სატყალიბდება ეს ინდივიდი, როგორ მოდი ბავშვი არ არის თავისთავად, ხო? რაციონალური და ზრდასრული ინდივიდი. სადღაც ხდება მისი ფორმირება. ტომას ჰობსი მაგალითად ერთგან საერთოდ ამბობს, რომ ეს თავისუფალი ადამიანები სოკოებივით მოდიან დედამიწაზე, როგორც მაშრუმს და ქალებმა დასვეს კითხვა, რომ სოკოებივით არ მოდიან და ამ სოკოს გაზდა უნდა და ამ სოკოებს თავისუფალ რაციონალურ მოაზროვნე დამოუკიდებელ მოქალაქე მამაკაცებს ზრდის დედა, ზრდის ქალი. ქალიც არის ადამიანი და ის აბსოლუტურად მოკლებულია ამ სიკეთეს, რასაც ქადაგებს ბევრი ეს მოაზროვნე და ლიბერალიზმი ზოგადად. ანუ ფემინისტური შეხედულება მიუთითებს ლიბერალიზმის მასკულინიზმზე და პატრიარქალურ განზომილებაზე, მაგრამ მაინც ხედავს დიდ სიკეთეს ლიბერალიზმში და ცდილობს, რომ ლიბერალიზმი გახადოს უფრო ინკლუზიური, რომ ის შეეხოს ქალსაც და მამაკაცსაც. ანუ ერთგული რჩება მაინც ლიბერალიზმის და ცდილობს, რომ ეს პატრიარქალური ლიბერალიზმი გადააკეთოს უბრალოდ უფრო ჰუმანისტურ, ესე ვთქვათ, ლიბერალიზმად. სწორედ აქედან მოდის ცნობილი ლოზუნგიც პირადი პოლიტიკურია, ვინაიდან ის რაც მიიჩნევა პირადად, ის არის სწორედ პოლიტიკური ფაქტორებით ხშირად გამპირობებული, ხო? ამ ფემინისტებს ხშირად იმის გამო აკრიტიკებენ, რომ თქვათ ძალაუნებურად ავტომატურად მათ არგუმენტაციას ისინი მიყავს იქამდე, რომ ეთხოვენ თქვათ სახელმწიფოს უფრო მეტ ჩარევას კერძო სფეროში, თქვათ ისეთივე სამართლის თქვათ ძალადობისგან დაცვა იქნება ეს ქალის თუ ასე შემდეგ. ანუ კერძოც ხდება უკვე გარკვეულწილად საზოგადოების, ესე ვთქვათ, ინტერესის ლეგიტიმური სფერო და იქაც ისევე უნდა იყოს დაცული თქვათ სამართალი და სამართლიანობის პრინციპები, როგორც გარეთ საჯარო სფეროში და მეტნაკლებად თქვათ საოჯახო საქმეებიც თანასწორად, თანაბრად უნდა იყოს გადანაწილებული საიმისოთ, რომ ქალმაც შესვლოს, ისაგებლოს ამ ზოგადი სიკეთეებით. კიდევ ერთხელ, როგორც ვთქვი, ეს არის ის ფემინიზმი, რომელსაც აი გაეროს კონვენციებს თუ გადახედავთ, დღეს რაც აი მეინსტრიმია უკვე პოლიტიკურმა მეინსტრიმმა რაც შეითავისა და შეისისხორცა, სწორედ ლიბერალური ფემინიზმი გვევლინება ასეთად, მიუხედავად იმისა, რომ ის ძალიან დიდ კრიტიკას დაექვემდებარა შემდგომი თაობების ფემინისტებისგან. და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე მწვავე კრიტიკა წამოვიდა სწორედ უკვე მემარცხენე, ასე ვთქვათ, კონფიგურაციებზე დაფუძნებული ფემინისტების მხრიდან, იქნებოდნენ ეს სოციალისტი ფემინისტები თუ მარქსისტი ფემინისტები, მათ შორისაც არის განსხვავება, ამაზეც ვისაუბრებთ. თუმცა სანამ მარქსისტულ ფემინიზმს განვიხილავთ, ისიც უნდა ვთქვათ აქვე, რომ ჯერ კიდევ ვრჩებით გამანათლებლობის, ესე ვთქვათ, პარადიგმაში. ისევე როგორც მარქსიზმი თავად, ასევე მარქსისტული ფემინიზმიც
არის შტაგონებული პროგრესის იდეით, არის შტაგონებული ადამიანის ემანსიპაციის იდეით და უბრალოდ განსხვავებას, თქვათ ლიბერალებისგან, ხედავს იმაში, მისი განსხვავება ისაა, რომ ადამიანის ემანსიპაციის წინაღობად ხედავს კაპიტალისტურ ორგანიზაციას ეკონომიკის. ეს პარადიგმა ძირითადად ემანსიპატორული სული და დიდი ნარატივი ადამიანების საბოლოო გათავისუფლებისა მაინც უცვლელი რჩება მარქსისტულ ფემინიზმშიც. თავად მარქს, როგორც იცით, ალბათ ბევრი არაფერი აქვს ნათქვამი ქალთა საკითხზე, როგორც ასეთზე, კლასიკურ მარქსისტულ ჭრილში ქალთა ემანსიპაცია მოწოდებულია როგორც რევოლუციური ტრანსფორმაციის ნაწილი, რომ კომუნიზმში შესულა მოიტანს კონტექსტის გარკვეულ ისეთ კონტექსტსა საშუალებას, რომელშიც თავისთავად იზეიმებს სქესობრივი თანასწორობა, კაცებმა და ქალებმა ერთად უნდა იბრძოლონ კლასობრივ ბრძოლაში კაპიტალიზმის დასამარცხებლად. Ну, ოდნავ მეტ ყურადღებას იჩენდა, ვთქვათ, ენგელსი, ისევე როგორც სხვა მოაზროვნეები, ვთქვათ, ბაბელი იქნებოდა ეს თუ სხვა, ქალთა დამორჩილების და ქალთა, ესე ვთქვათ, უფლებების შეზღუდვის მიმართ და ჩაგვრის მიმართ, მაგრამ აქაც, ну, მთავარ პრობლემა, ვთქვათ, ეგვევლინებოდა ქორწინების მატერიალისტური მოტივი, რომ ქალის განივრთება ხდება მისი მზითვიდან გამომდინარე, ამას იწვევს, ვთქვათ, ორგანიზაცია ეკონომიკის და როგორც კი ეს ეკონომიკის ორგანიზაცია შეიცვლება, აღარ იქნება საჭირო ქალის განივრთება და ქალის ექსპლუატაცია. ეხლა ამ იდეოლოგიამ რა მოიტანა საბჭოთა კავშირში, ესეც ამასაც უნდა შევეხოთ, იმიტომ რომ ჩვენი კონტექსტისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. თავის დროზე ბოლშევიკური რევოლუცია 1917 წლის დიდწილად იყო აღქმული ამ დაპირების ხორჩესხმად, ხომ, რომ ლენინი ამბობდა, რომ ეხლა ეს არის ქალთა ნამდვილი ემანსიპაცია, რაც ეხლა ხდება. ქალები უნდა სრულად ჩართულიყვნენ პოლიტიკურ, სოციალურ პროცესებში. იცით, რომ პირველ ეტაპზე კომუნისტურმა პარტიამ მართლაც იტვირთა ძალიან ბევრი სამუშაო, რომლებიც ქალებს ეკისრებოდა, თქო, გაიხსნა ბაგაბაღები, გაიხსნა საბავშვო ბაღები, საზოგადოებრივი კვების ობიექტები, განქორწინება, აბორტი გახდა ძალიან ადვილი და ძალიან ხელმისაწვდომი. ქალები მასშტაბურად ჩაერთვნენ, ასე ვთქვათ, მუშახელის ნაწილი გახდნენ და ეს ითვლებოდა გზად საბოლოო ემანსიპაციისკენ. ახლა ამ რევოლუციურ ძვებს ძალიან მალე ეწია დასასრული, სტალინმა რაღაცა 13-15 წელი იყო გასული, რომ გამოაცხადა, რომ ქალთა საკითხი გადაიჭრა უკვეო, გადაჭრილია. და ну შემდეგ უკვე საბჭოთა კავშირში, როგორც ვიცით, ქალები ექვემდებარებოდნენ როგორც სეგრეგაციას სამუშაო ადგილებზე, არც სახლში არ შემსუბუქებიათ მათ პირობები, ორმაგად იყვნენ ისინი, ასე ვთქვათ, ჩაგვრის მსხვერპლი სახლშიც და გარეთაც მათ ეხებოდა პერიოდულად საბჭოთა კავშირში იყო, ვთქვათ, შობადობის მომხრე ტალღები და აბორტის შეზღუდვა, შემდეგ სხვადასხვა იდეოლოგიური კონფიგურაციის, ასე ვთქვათ, მსხვერპლნი თუ მათზე ახდენდა გავლენას ის თუ როგორ იცვლებოდა პოლიტიკა საბჭოთა კავშირში. საბოლოო ემანსიპაცია ქალების, ისევე როგორც ადამიანების ცხადია, რომ არ შედგა. მარქსისტულმა ფემინიზმმა ახალი და ძალიან მძლავრი სიცოცხლე იპოვა 1960-იანი წლების მასშტაბური კულტურული სოციალური ცვლილებების პერიოდში დასავლეთში და როგორც გითხარით, რჩება ჯერ კიდევ, ესე ვთქვათ, ამ ადამიანის საბოლოო გათავისუფლების, გლობალური გათავისუფლების პირობად გვევლინება. ბევრი არის საერთო მარქსის ფემინისტებს და სოციალისტ ფემინისტებს შორის, მაგრამ მათ შორის ასევე არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავება. სოციალისტ ფემინისტებს ზოგადად სწამთ, რომ გენდერი და სოციალური კლასი მეტნაკლებად ერთნაირ ფუნქციას ასრულებენ, თქვათ, საზოგადოების იერარქიზაციაში და ადამიანების ჩაგვრაში, როცა ქალთა ჩაგვრის, ასე ვთქვათ, ნებისმიერ შემთხვევაში ახსნას ცდილობენ, მათთვის მეტნაკლებად ერთნაირად მნიშვნელოვანი კომპონენტებია, როგორც კლასი, ისე, თქვათ, გენდერი, რომ ეს ქალია თავისთავად, როგორც ჩაგვრის წყაროები. მარქსისტი კი აუცილებლად გეტყვით, რომ პირველი მაინც სოციალური კლასია და სწორედ კლასი ხსნის საკუთრივ სქესზე უფრო უკეთ ქალების დაქვემდებარების, ქალების ჩაგვრის მიზეზებს. მარქსისტი ფემინისტების აზრით, თქვათ, ბურჟუა ქალი არ ექვემდებარება იგივე ხარისხის ჩაგვრას, რასაც პროლეტარი ქალი. ანუ გენდერი თავისთავად დამოკიდებულია სოციალურ კლასზე. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი განსხვავება. ესე ძალიან ბევრი გადაკვეთის წერტილია მარქსისტ და ლიბერალ ფემინისტებს შორის. როგორც ლიბერალი ფემინისტებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანის ბუნების გაგება, როგორც ასეთის ლიბერალიზმში, ზუსტად იგივე სურათი არის მარქსისტ ფემინისტებშიც, ხო? ლიბერალებს ზოგადად სწამთ, რომ თქვათ, ადამიანებს სხვა ცოცხალი არსებებისგან გამოარჩევს გარკვეული უნარები, როგორიც არის, თქვათ, რაციონალობა, ენისფლობა, ენის გამოყენების უნარი, ისევე როგორც გარკვეული კულტურული პრაქტიკები, რელიგია, ენა, ხელოვნება, კონკურენტუნარიანობა და გარკვეული ეგოიზმი, ესე ვთქვათ, აი რაციონალობასთან კავშირში რაც არის, ხომ? მარქსისტები
კლასიკური მარქსისტები ამას უარყოფენ და აცხადებენ, რომ ჩვენ ადამიანებად გვაქცევს ის გარემოება, რომ ჩვენ თავად ვქმნით ჩვენი არსებობის საშუალებებს. ჩვენ ის ვართ, ვინც ვართ, იმის გამო, რასაც ვაკეთებთ. ცხოველების განსხვავებით, რომლებსაც ამოძრავებთ ინსტინქტები, ჩვენ ცნობიერად ვქმნით საკუთარ თავს, ბუნების ტრანსფორმაციას ვახდენთ, ბუნების მანიპულაციას და ამას ვაკეთებთ კოლექტიურად. ლიბერალისტვის იდეები, აზრები, აზრების ცვლილება, ინდივიდუალური ღირებულებები განაპირობებს დროში მომხდარ ცვლილებებს. მარქსისტი კი გეტყვით, რომ ეს არის მატერიალური ძალები, სოციალური ცხოვრების პროდუქცია იქნება, რეპროდუქცია თუ სხვა. შესაბამისად, მარქსის ფემინისტებსაც სწამთ, რომ ცნობიერება, სწორედ ცნობიერებას განაპირობებს სოციალური ყოფა და მათი სლოგანია, მაგალითად, ქალების საქმე არასოდეს კეთდება, არასოდეს სრულდება. Woman's work is never done. ანუ ქალი თავის თავზე წარმოდგენას იქმნის, იმ წარმოდგენას, რომელსაც იქმნის იმის გამო, რომ კაცი არის დამოკიდებული ეკონომიკურად და სოციალურად. ეს რომ ესე არ იყოს, საოჯახო სფეროში იქნება ეს თუ მუშახალში თუ ეკონომიკაში, მაშინ ქალსაც აბსოლუტურად სხვა იდენტობა ექნებოდა. ასეთ ვლის ნებისმიერი კლასიკური ორთოდოქსი იქნება ეს თუ დღესაც ხდება ძალიან ბევრი მარქსისტული ფემინიზმი დღემდე ცოცხალია და ძალიან ძლიერად არის წარმოდგენილი დასავლეთის პოლიტიკურ სივრცეში. კაპიტალიზმი წარმოადგენს ძალაუფლების სისტემას, გაცვლა-გამოცვლის სისტემას, ყველაფერს აქვს ღირებულება, მათ შორის ქალის სხეულსაც, ქალს როგორც ასეთსაც აქვს ღირებულება და მარქსისტი ფემინისტებისთვის ქალიც ასევე არის გარკვეული გაცვლა-გამოცვლის ობიექტი მამაკაცებისთვის. კაპიტალისტური სისტემაც ხშირად ამ ტიპის ფემინიზმში იგივდება ზოგადად პატრიარქალურ ორგანიზაციასთან და ამ ფემინიზმში არ არის ისეთი მნიშვნელოვანი, თქვათ, ლეგალური თანასწორობა, უფლებრივი თანასწორობა, ფორმალური თანასწორობა, კოდები იქნება ეს სხვა, თავარია მატერიალური პირობები. ის პირობები, რომლებშიც უწევთ ცხოვრება ქალებს და კაცებს, ის პირობები, რომლებიც განაპირობებს უკვე მათ კულტურულ წარმოდგენებს საკუთარ იდენტობაზე და საკუთარ თავზე. ქალი, ანუ ქალი თან რეპროდუქციას ახდენს მუშახელის, იმით რომ ის დედაა და შვილს აჩენს და კაპიტალისტური სისტემის მუშახელით მომარაგების უზრუნველყოფის წყაროა და თან თვითონაც არის ექსპლუატირებული ეკონომიკის კაპიტალისტური ორგანიზაციის მიერ. ეს ძალიან სქემატურად, ეს ორი, ესე ვთქვათ, ფორმა ფემინიზმისა, რომელიც ჯერ კიდევ არის შთაგონებული გამანათლებლობის იდეალებით და ჯერ კიდევ სწამს, რომ გარკვეული ცვლილებების მოხდენით შესაძლებელია ემანსიპაცია და ქალთა სრული გათავისუფლების მიღწევა, ხო? თუ ლიბერალებთან ეს არის ლიბერალიზმში განსაზღვრული უფლებების ქალზე გამრჩობაც, მარქსისტებთან ეს არის, ვთქვათ, უთანასწორო და იერარქიული ეკონომიკის, კაპიტალისტური ეკონომიკის აღმოფხვრა და გათანასწორება მატერიალური პირობების, რაც მოიტანს ქალების ემანსიპაციას. მაგრამ ამის მერე უკვე ჩდება უფრო ბევრად კომპლექსური, ჩემთვის უფრო ბევრად საინტერესო ფორმები ფემინიზმისა, რომლებსაც ერთიან განმოგა, ესე ვთქვათ, რაღაცა ძალიან ზოგად იარლიყად უწოდებენ რადიკალურ ფემინიზმს. ამაში მოიაზრება განსხვავების ფემინისტები, დიდწილად პოსტმოდერნისტი ფემინისტები, ძალიან ბევრი ჯგუფია რადიკალ ფემინიზმს, რომელსაც უწოდებენ, მაგრამ მათ მაინც ალბათ აერთიანებს რამდენიმე მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, მახასიათებელი, აი არის ესეთი ორი მოაზროვნე, ელისონ ჯეგერი და პოლა როტენბერგი, მათთან, ესე ვთქვათ, პუნქტებად აქვს ჩამოწერილი რადიკალი ფემინისტების, ესე ვთქვათ, მანიფესტი, რომ ქალები პირველი ჩაგრული ჯგუფი იყო ისტორიაში, პრეისტორიულად, სანამ ყოველთვის ყველა კულტურაში გვხვდება ქალთა ჩაგვრა. ის არის იმდენად ღრმა, რომ მას ვერ შეცვლის ვერც მატერიალური პირობების გაუმჯობესება და კაპიტალიზმის დამარცხება და ვერც მითუმეტეს ლიბერალური უფლებების სხვა ფორმალური გამრცობა ქალზე და რაღაცა ესეთი სისტემების შემოღება, თქვათ, ლეგალურ დონეზე პოლიტიკაში. ყველაზე მეტი მსხვერპლი ყავს ამ ფემინისტების აზრით, სწორედ გენდერულ ჩაგვრას, როგორც რაოდენობრივი, ისე თვისებრივი თვალსაზრისით, ვინაიდან ეს არის გლობალური, ესე ვთქვათ, ქალი აქ უკვე გვევლინება ერთგვარ, ისე როგორც მარქსისტებს აქვთ პროლეტარიატი წარმოდგენილი, რადიკალ ფემინისტებთან ეს არის კატეგორია ქალი, რომელიც არის ყველაზე პირველი და ყველაზე ინტენსიურად, როგორც რაოდენობრივად, ისე თვისებრივად დაჩაგრული, ესე ვთქვათ, ჩაგრული ჯგუფი. რადიკალურ ფემინიზმში შემოდის ძალიან ბევრი ძალიან რთული საკითხი. სულიერება, დედობის როლის, ესე ვთქვათ, დედის როლის გადააზრება, სექსუალობის საკითხები.
ძალიან მნიშვნელოვანია რადიკალი ფემინისტებისთვის ის თუ რა როლს ასრულებს ქალთა სხეული, ქალთა სხეულები კაცების მიერ მათ ჩაგვრაში და დაქვემდებარებაში. რადიკალი ფემინისტები გეტყვიან, რომ ამ კონტროლს შეიძლება ჰქონდეს ძალიან ბევრი ფორმა. იქნება ეს შეზღუდული კონტრაცეფციის შეზღუდვა, იქნება ეს აბორტის შეზღუდვა, იქნება ეს მეორე მხრივ თქვა იძულებით სტერილიზაცია განკვეული ჯგუფის ქალების, იცით ალბათ რომ თქვა აი ბოშა ქალების პრობლემა, მუდმივად რასისტული პრობლემა აღმოსავლეთ ევროპაში იძულებით სტერილიზაციისა. ამ ფემინიზმის ნაწილია აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანი დღემდე არიან და განსაკუთრებით 70-იან წლებში ფემინისტების ჯგუფი, რომელიც გამოდიოდა პორნოგრაფიის როგორც ჟანრის აკრძალვის მოთხოვნით, ვინაიდან ამ ფემინისტებს მიაჩნდათ, რომ პორნოგრაფია ჯერ ერთი ახდენს ქალის ჩაგანივთების, ჩაგვრის, ქალზე ძალადობის ლეგიტიმაციას და რაც თავარია ისინი თვლიდნენ, რომ პორნოგრაფიის კოდები, კულტურული კოდები, რომელიც პორნოგრაფიაშია ჩადებული, არ შემოისაზღვრება მხოლოდ ამ ჟანრით. რომ ეს კოდები ქალთა სხეულის დანაწევრება, სექსუალიზაცია, ვთქვათ რაღაცა ძუძუს, ტყუჩის და სხვადასხვა ნაწილის ახლოხედით ჩვენება, ყველა მეინსტრიმულ კულტურულ ფორმაშია გადმოსული. რეკლამა იქნება ეს მუსიკალური კლიპები, ჩვეულებრივი საავტორო კინო თუ ჰოლივუდის კინო თუ ასე შემდეგ. ანუ უკვე ფემინიზმში, რომელიც თავისთავად არის ეს ემანსიპატორული და ვთქვათ რაღაც აგზავლებს უმხედრდება, ამ ფორმის ფემინიზმში ჰქონდა ძალიან წყობრი დიდი პოლიტიკური მოძრაობა, რომელიც ითხოვდა ცენზურას. პორნოგრაფიის, ასე ვთქვათ, ნუ იმ პორნოგრაფიის, რომელიც მეინსტრიმული პორნოგრაფიის აკრძალვას. ძალიან მნიშვნელოვანია რადიკალი ფემინისტებისთვის ის, თუ როგორ არის კონსტრუირებული ქალის სექსუალობა მასკულინისტურ კულტურაში, ისე რომ მან არა ქალების, არამედ კაცების, ასე ვთქვათ, სურვილები და მოთხოვნები დააკმაყოფილოს და თან ქალებს ეგონოთ, რომ თვითონაც მაყოფილდებიან, ესე ვთქვათ. ანუ ამ ტიპის ფემინისტებისთვის ყველა არაცხადია, ესეთი ნაწილია უბრალოდ რადიკალური ფემინიზმისა, ქალებმა თავად უნდა აღმოაჩინონ საკუთარი სხეულები, საკუთარი სიამოვნება ამ რაღაცა ფალოცენტრისტული მოდელების მიღმა. შესაბამისად, აქ ლესბოსური ფემინიზმიც უკვე მნიშვნელოვანი ხდება და ნაწილია რადიკალური ფემინიზმისა და რაც თავარია, ხომ მეთქი თავარ საკითხს ამ ციკლში ხდება ყველაფერზე მნიშვნელოვანი განსხვავების საკითხი ქალსა და კაცს შორის. ანუ არა თანასწორობა, მატერიალური იქნება ეს თუ უფლებრივი, ლიბერალური თუ მარქსისტული, არამედ განსხვავება. რადიკალი ფემინისტები მიიჩნევენ, რომ და აცხადებენ, რომ თუ ვამბობთ, რომ ყველაფერი ის, რაც მიიჩნევა ზოგად საკაცობრიო კულტურად, ცივილიზაციათა ფასეულობებად და ზოგადად ადამიანის, ასე ვთქვათ, მიღწევად და ცივილიზაციათ, თუ ვამბობთ, რომ ეს არის ქალთა მარგინალიზაციის და მამაკაცთა პრივილეგირებული აქტივობის პროდუქტი, მაშინ ქალის მამაკაცთან გათანაბრება, ამის მოთხოვნა არის ქალების, ასე ვთქვათ, ამ მასკულინისტურ სტრუქტურებში ასიმილაცია და მეტი არაფერი. ამით საბოლოოდ იკარგება ის თუნდაც ის მარგინალიზაცია, საუკუნეების განმავლობაში ქალთა მარგინალიზაცია, საბოლოოდ იშლება მუსამართლობის კვალი და გვაქვს რაღაცა ფორმალური კვაზი მახინჯი თანასწორობა, რომელიც რეალურად, რომელსაც ქალებისთვის არაფერი არ მოაქვს, ხომ? აი დასავლური კულტურის ეს ფემინისტები ძალიან ბევრს წერენ იმაზე, რომ რაციონალური ინდივიდის იდეა დასავლურ კულტურაში რეალურად არის კაცი, ასე ვთქვათ, მასკულინისტური კაცი, ხოლო ქალი, რომელიც შობიარობს, რომელსაც მენსტრუაცია აქვს, რომელსაც უფრო სხეულთან აქვს შეხება, მოგვეწოდება რაღაცა ირაციონალურ არსებად და ამ საწყისის მოშლა და ამ რაციონალურ კონკურენტულ პოლიტიკა იქნება ეს თუ არმია თუ აქ ქალების ჩართვა რეალურად არაფერს არ მოიტანს, ხომ? თეთრკანიანი კაცი არის გაიგებული გონებასთან, ქალი სხეულთან, ქალი იყო მარგინალიზირებული საუკუნეების განმავლობაში როგორც საჯარო ისე სიმბოლური სტრუქტურებიდან და შესაბამისად აბსურდში გადადის ასეთ კონტექსტში ქალის კაცთან გათანასწორების, ესე ვთქვათ, იდეა. აი, ესეთ კითხვებს სვავენ ფემინისტები, რასთან ან ვისთან უნდა გათანაბრდნენ ქალები? მამაკაცებთან, ხელფასთან, საზოგადოებრივ პოზიციასთან? გადაჭრის კი ეს იმ უდიდეს პრობლემებს, რომელთა წყალობითაც ქალის რაობა მხოლოდ მამაკაცთან შეფარდებით და არა თავისთავად ყალიბდება და მისი სიმბოლური და სოციოკულტურული გააზრება დაიყვანება ბიოლოგიური რეპროდუქციის დედობის უნარის როგორც ერთადერთი მნიშვნელოვანი ფუნქციის აღიარებად. ამ კითხვებს ამს ჩემი საყვარელი ავტორი, რომელსაც ბოლო ნაწილში ვილაპარაკებ დღევანდელი ლექციის, ლუს ირიგარე და მე მეჩვენება, რომ ეს ძალიან ლეგიტიმური კითხვებია თავისთავად. ამ ტიპის ფემინისტებს, რადიკალ და განსხვავების ფემინისტებს ძალიან ხშირად ადანაშაულებენ და ლეგიტიმურად უტოპისტობაშიც. ვინაიდან თუ ვამბობთ, რომ
სიმბოლურად ქალი არასოდეს არ ყოფილა რეპრეზენტირებული და წარმოჩინებული სრულ ყოფილად ის ყოველთვის კაცზე დაქვემდებარებული იყო და კაცზე ნაკლულად წარმოჩინდებოდა, მაშინ ავტომატურად ჩდება აუცილებლობა იმისა, რომ უნდა შეიქმნას ახალი სიმბოლური წყობა, საერთოდ სადაც ეს ხალური საწყისი თუ ხალურობა რასაც უნდა ნიშნავდეს ის სულ ყოფილა წარმოჩინდება, ხოლო ახალი სიმბოლური წყობა და ახალი სიმბოლური ეს ყო წესრიგი შექმნა თავისუფლად აბსურდი და უტოპიურია, ხომ? ამავე დროს ამ ფემინისტებს თქვა ძალიან ბევრი პოსტმოდერნის ფემინისტი სასაცილოდ არ ყოფნის ის, რომ თქვა რადიკალი განსხვავების ფემინისტისთვის შეიძლება არ იყოს ესე ხელწამოსაკრავი ის განსხვავება, რომელსაც სქესებს აკუთვნებს მეინსტრიმული კულტურა, რომ თქვა კაცი აქტიური, აგრესიული, ძლიერი, შეუპოვარი და კუშტი და კონკურენტუნარიანი, ხოლო ქალი უფრო თბილი, დედობრივი, დამყოლი, თქვა სუსტიც, ნაზიც და კომპრომისული და დედობრივი პირველ რიგში. ფემინისტების ნაწილი ამბობს, რომ გარკვეულ წილად ეს დეფინიციები ემყარება რეალობას, სინამდვილეს, უბრალოდ რეალურად არსებულ განსხვავებას, ოღონ გენდერული ნორმატივები აბსოლუტურად დამახინჯებულად წარმოაჩენენ ამ განსხვავებას, იმიტომ რომ ეს სიმბოლური წყობა არის მასკულინისტური კულტურის ნაწილი, ასე ვთქვათ. და შესაბამისად, სწორად როგორ უნდა წარმოჩინდეს, უკვე ეს ძალიან პრობლემური საკითხია. ახალი სიმბოლური წესრიგის აშენება და შექმნა შეუძლებელია, ბუნებრივია, ხომ? მით უმეტესაც უკვე პოსტმოდერნისტული ფემინიზმიც უკვე აღარ არის უკვე პოსტმოდერნიზმის ეპოქაში ვცხოვრობთ, პოსტმოდერნისტმა ფემინისტებმა, რომლებიც ასევე რადიკალური წვეტა, ისევე როგორც განსხვავების რადიკალ ფემინისტების შემთხვევაში, პოსტმოდერნისტი ფემინისტების შემთხვევაშიც უკვე აღარ ვაღიარებთ განმანათლებლობის იდეალებს, აღარ გვჯერა მასობრივი და გლობალური ემანსიპატორული პროექტების პირიქით კითხავს უსვავთ და ფიქრობთ, რას ნიშნავს ეს რაციონალური ინდივიდი და რას ნიშნავს ადამიანის ემანსიპაცია, საიდან შეიქმნა საერთოდ ეს ნარატივები თავისთავად, როგორ არის ეს მასკულინიზმის ნაყოფი. პოსტმოდერნისტი ფემინისტები საერთოდ ამბობენ, რომ არ არსებობს არც კაცური, არც ქალული, არ ქალური, ნუ ძალიან უხეშად რო ვთქვა, რომ ეს ყველაფერი თამაშია, რომ ეს არის პერფორმანსი, რომ ყველა ადამიანში სხვადასხვა საწყის, ყველა ადამიანს შეუძლია სხვადასხვა როლის შესრულება ცხოვრების გარკვეულ ეტაპზე და სიტუაციიდან გამომდინარე, ანუ ამ ფემინისტებისთვის პირიქით აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებული და ურთიერთ გამომრიცხავიც კი არის, თქვათ, განსხვავების ფემინისტების პოზიცია და პოსტმოდერნისტი ფემინისტების პოზიცია, რომლებიც პირველ რიგში აქცენტს აკეთებენ არასტაბილურობაზე, მერყეობაზე და ცვალებადობაზე, როგორც გენდერული, ისე სექსუალური და ამავე დროს სქესობრივი იდენტობებისა, ესე ვთქვათ. ცალკე უდიდესი სფერო, რომელსაც აუცილებლად უნდა შევახოთ და მართლა იმედი მაქვს, რომ არ დაგკრით ძალიან, კიდევ უფრო ჩქარაგელაპარაკო, მაგრამ ბევრი რაღაც არის, ბევრი რაღაცაზე უნდა გაკვრით მაინც ვისაუბროთ, არის ეგრეთ წოდებული ანტიკოლონიური ფემინიზმი, რომელიც ემთხვევა ანტიკოლონიური მოძრაობების გააქტიურებას გლობალურ პოლიტიკაში, დეკოლონიზაციის პროცესებს და რომელიც შეისწავლის დასავლელი თეთრკანიანი ქალების გამოცდილების მიმართებას მესამე მსოფლიოს ქალების, ესე ვთქვათ, გამოცდილებასთან, მე-19 საუკუნე იქნება ეს უფრო ადრე, ვთქვათ, აფრიკაში, ინდოეთში, ევროპული დომინაციის, ევროპული კოლონიზაციის მწვერვალზე ძალიან ხშირი იყო შემთხვევები, როცა ვთქვათ, თეთრკანიანი ქალები გამოდიოდნენ ამ მესამე მსოფლიოს ქალების, ყავისფერკანიანი, შავკანიანი ქალების ემანსიპაციის მოთხოვნით, რითიაც საკუთარ უპირატესობასაც წარმოაჩენდნენ გარკვეულწილად. ამავე დროს ეს კამპანიები ამ თეთრკანებს დაეხმარა, რომ საკუთარ ქვეყნებში, ვთქვათ, რა ვიცი, ხმის მიცემის შესახებ შემდეგ მასშტაბური კამპანია გაეშალათ. მაგრამ მოხდა ძალიან უცნაური, პარადოქსული და საკმაოდ ნეგატიური რამ. იმის გამო, რომ ეს ქალები, რაც არ უნდა კარგი ყოფილიყო მათი მოტივაცია და დადებითი და რაც არ უნდა, ვთქვათ, დური სისტერჰუდის სულისკვეთებით ყოფილიყვნენ ისინი შთაგონებული, წარმოადგენდნენ კოლონიურ ძალაუფლების ღერს, ესენი იყვნენ დამყრობელი, ესე ვთქვათ, ძალაუფლების ნაწილი. ძალიან ხშირად მატერიალურ დონეზეც კი აფინანსებდნენ, ჩადიოდნენ იქ მუშაობდნენ, იყვნენ ცოლები კოლონიზატორების, ხომ? და სწორედ იმის გამო, რომ ამ ჯგუფიდან, როგორც კაცების, ისე ამ შემთხვევაში ქალებზე ვლაპარაკობთ, მოხდა თქვათ გარკვეული ტრადიციების გაპროტესტება, რაც მართლა გასაპროტესტებელი იყო თავისთავად, მართლა პატრიარქალური მასკულინისტური ტრადიციები, ისეთი როგორიც არის თქვათ სატი ინდოეთში, ქრივების დაცვა მეუღლების საფლავზე, ისეთი როგორც არის ჩადრი, როცა თეთრკანიანი ქალები გამოდიოდნენ ამ ტრადიციების, ესე ვთქვათ, პატრიარქალური განზომილების გაპროტესტების მიზნით, ამბობდნენ, რომ ეს ახდენს ქალების ჩაგვრას, ეს ადგილობრივი ტრადიციები ცუდია. ეს ტრადიციები შემდეგ უკვე ფიქსირდებოდა როგორც ეროვნული ტრადიცია, რომელსაც გვართმევს კოლონიზატორული ძალა. და ბევრად უფრო ხშირი იყო თუნდაც ამ ტრადიციების
გამოყენებას, თქვა, სიხშირის თვალსაზრისით და მათი მნიშვნელობაც უფრო უფრო დიდი ხდებოდა, ვინაიდან ადგილობრივმა კონტექსტმა ეს თარგმნა როგორც ეს თქვა ჩვენი კულტურის ნაწილი, რასაც გვართმევს თქვა დასავლელი, დასავლური ძალა, მათ შორის ქალები. ეხლაც აქვს ფემინიზმის გასი პრობლემები, მაგალითად ქალთა და გოგონათა ეს გენიტალიების გენიტალის დასახიჭრების პრაქტიკა, genital mutilation, რაც თქვა აფრიკის ქვეყნებში ხდება, ბევრ ქვეყანაში ხდება, იგივე ბურკის, ჩადრის წინააღმდეგ გამოსვლა, როგორ უნდა დაუპირისპირდეს დასავლელი ფემინისტი ამ რაღაცა ტრადიციები არის ეს თუ რაღაც მანკიერი გადმონაშთები, ისე რომ არ მოხდეს ადგილობრივი ნაციონალისტური ჯგუფების მიერ ამ ტრადიციების კიდევ უფრო მეტად გათავისება და უკვე დარქმევა ამ ტრადიციებისთვის ეროვნული ჩვენი თქვათ რაღაცა ქალის სიძმინდის ტრადიციის და კიდევ უფრო არ გახშირდეს ეს. ნუ დღეს უფრო მეტად ისწავლეს დასავლელმა ფემინისტებმა და უფრო მეტად უსმენენ იგივე თქვათ მესამე მსოფლიოს ქალებს, უფრო მეტად ცდილობენ ისინი ჩართონ ამ თავიანთ მოძრაობებში, მაგრამ ეს იყო ძალიან დიდი პრობლემა. სწორედ იმიტომ რომ მხოლოდ გენდერი არ არის და მხოლოდ ქალად ყოფნა ერთნაირ, თქვა, ჩაგვრის ერთნაირ ხარის სანიშნავს ყველა კონტექსში. ამის გამო, აი ამ ასიმეტრიამ, რომელიც შეიქმნა კოლონიზაციასთან ერთად, გამოიწვია ის, რომ კოლონიურ კონტექსტებში, კოლონიურ ადგილებში ფემინისტებმა დაიწყეს არამხოლოდ თავიანთი, ასე თქვა, ჩაგვრის გააზრება, არამედ იმ ორმაგი ჩაგვრის გააზრებაც, რაც, თქვა, დასავლურმა კოლონიურმა ძალებმა მოიტანეს ამ ადგილობრივ კონტექსტებში. ძალიან ბევრი საინტერესო მკვლევარი შეგიძლიათ და ავტორი, მაგალითად გაიატრი სპივაკი, ყველაზე ალბათ საინტერესო და ცნობილი, რომელიც სწორედ სატის ტრადიციაზე წერს და აღწერს ძალიან ისეთ შემთხვევას, ინდოეთში ამ ქრივების დაჭრის ტრადიციასთან დაკავშირებით, რომ თქვათ ერთი მხრივ ქონდა ინგლისი, როგორც კოლონიზატორული ძალა, რომელიც შემოვიდა ცივილიზაციის ემანსიპაციის იდეებით და დაიწყო ბრძოლა სატის ტრადიციასთან, როგორც რაღაც პატრიარქალურ გადმონაშთან, მეორე მხრივ ადგილობრივი ნაციონალისტები, რომლებმაც თქვეს, რომ ეს ჩვენი ტრადიცია ყოფილა და კიდევ უფრო მეტად უნდა მოუფრთხილოთ და უფრო გავახშიროთ, ხოლო ქალი, ადგილობრივი ინდოელი ქალი უკვე ხდება ორმაგად ხმაწარმეული და ორმაგად დაჩაგრული, ვინაიდან ის არის როგორც ადგილობრივი ნაციონალისტების მსხვერპლი, ისე კოლონიური, ესე ვთქვათ, რაღაც ცივილიზაციის სახელით მოქმედი კოლონიური ძალაუფლების რაღაცა საკუთარი ცივილიზატორული მისიის ობიექტი, ასე ვთქვათ, ამ მისიის გამართლების ობიექტი. ხა ბევრი საინტერესო პროცესიც გამოიკვეთა, მაგალითად 1960-იან წლებში, როცა დასავლეთში ძალიან ფუნდამენტური, ასე ვთქვათ, მიმართულებები იყო ფემინისტური, სექსუალური და გათავისუფლება, სექსუალური ლიბერალიზაცია ქალებისა. ეს მაშინ დასავლელ ფემინისტებს მიაჩნდათ უნივერსალურად და რაღაცა ცხადად, რომ ქალის სექსუალობა რეპრესირებულია და შემოვიდა ესეთი ცნება, როგორც არის sexual liberation, the sexual freedom, როგორც ასეთი. მაშინვე უკვე ამას აკრიტიკებდა ძალიან ბევრი, თქვათ, მუსლიმი ფემინისტი, რომლებიც ამბობდნენ, რომ ეს არის ქალის კიდევ უფრო მეტად ასიმილაცია და კიდევ უფრო მეტად დაქვემდებარება რაღაც მასკულინისტურ სტრუქტურებთან და მამაკაცების სექსუალობაზე. დღეს ბევრი დასავლელი ფემინისტიც გეტყვით, რომ მუსლიმ ფემინისტები, თქვათ, მაშინ სწორი იყვნენ და დიდწილად გაიზიარებს ამ შეფასებას, ესე ვთქვათ, რომ ეს არის ქალთა თავისუფლების მახინჯი ფორმა და რეალურად ისევ კაცების ინტერესებს ეხმარება, იმიტომ რომ ქალი მაინც რჩება, ასე ვთქვათ, სექსუალური ექსპლუატ, მაინც კიდევ უფრო მეტად ხდება სექსუალური ჩაგვრის და მოხმარების ობიექტი. აქ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რასის ფაქტორი, თეთრკანიან და შავკანიან ქალებს შორის პოლემიკა და ნუ აქ უკვე ამერიკის კონტექსტი, შეერთებული შტატების კონტექსტი, ოდრი ლორდი და ბელ ჰუქსი და ძალიან ბევრი საინტერესო ავტორი შეგიძლიათ წაიკითხოთ, რომელიც სწორედ აკრიტიკებს თეთრკანიან ქალებს იმ პრივილეგირებული პოზიციისთვის, რომლიდანაც ისინი ცდილობდნენ, თქვა, შავკანიანი ქალებისთვის დაერიგებიათ ჭკუა და ასევე იმ მამაკაცების მდგომარეობაზე არ ახდენდნენ არანაირ რეფლექსიას, რომლებიც თავად იყვნენ, თქვა, გარკვეული იერარქიების და სეგრეგაციის სხვერპლი, ამ შემთხვევაში უკვე რასობრივი თვალსაზრისით. მოკლედ ძალიან დიდარია ანტიკოლონიური ფემინიზმი, რომელიც დიდწილად შეერწყა, ნუ ზედაპირულად, მაგრამ მაინც უფრო გლობალურ ფემინიზმს დღეს და დღეს არის ბევრი კავშირი, ქსელები, ალიანსები, სხვადასხვა კამპანია, სხვადასხვა ორგანიზაციას შორის, თქვა, გაეროს კონვენციებსაც რომ ჩახედოთ, მეტნაკლებად უკვე გარკვეულწილად გლობალურ ფორმას იღებს, გარკვეულ რაღაცა ჩაგრულობით პრაქტიკებთან დაპირისპირება, მაგრამ
გლობალური ფემინიზმის ეს ფორმებიც, ლიბერალური და თქვათი გაეროს მიერ აღწარმოებული, მაინც არის დაღდასმული ამ ძალაუფლების ისტორიული სტრუქტურებით, რასის, კოლონიალიზმის, კლასის, თქვათ, გენდერის მემკვიდრეობით. ესეც აუცილებლად უნდა გვახსოვდეს. Და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, რომელზეც ასევე მინდა ვისაუბრო, მართლა ვერ დრო გავიდა, მაგრამ ესე ძალიან სქემატურად მგონია, რომ მნიშვნელოვანი უკვე გაკვირით შევეხეთ, არის ეგრეთ წოდებული ფსიქოანალიტიკური ფემინიზმი და ლუსი ლიგარე, რომელიც უკვე ვახსენე, ნუ აქ მოკლედ ლაპარაკი და ზედაპირულად წარმოუდგენელია, მაგრამ ნუ მაინც ოქსიმორონია თავისთავად, ეს შეუძლებელია, მაგრამ ვეცდები, რომ ზოგადად მაინც წარმოვაჩინო ის, თუ რატომ გონია ეს მიმართულება, თქვათ, ფსიქოანალიტიკური ფემინიზმის საინტერესო. ფემინისტების დამოკიდებულება ფსიქოანალიზთან ზოგადად და ფროიდთან არასოდეს ყოფილა ერთგვაროვანი და ფსიქოანალიზის ფუნდამენტური კონცეფციები, თქვათ, პენისის შური იქნებოდა ეს, თუ ყველაფერი, რაც აქედან გამომდინარეობს, ბუნებრივია, ქალებს არ ახსენდა დიდად მომხილავი ფორმით. ქალი წარმოჩინდება როგორც ნაკლული, როგორც არსება, რომელსაც რაღაც არ აქვს და მთელი ცხოვრების განმავლობაში ამ რაღაცის შურს და მისი კომპენსირების ცდილობს. ხომ ძალიან ბევრი ფემინისტი აკრიტიკებდა ამ მიდგომებს, ფროიდისეულ მიდგომებს, ბეტი ფრეიდანი, კეით მიდლტონი, უამრავი. და ამკისებდა, რომ ქალის დაქვემდებარებული პოზიციას არანაირი კავშირი არ აქვს ბიოლოგიასთან, რომ ამას იწვევს ქალურობის სოციალური და კულტურული კონსტრუქტები. ერთი კითხვა, რომელიც ვერ აფრით, ვერ ამოხსნეს, ერთიანი პასუხი ვერ გაეცა ფემინისტებმა, არის ის, თუ ფროიდი თავისი მოძღვრებით აღწერს პატრიარქალურ სტრუქტურებს, თუ გვაძლევს რეცეპტს, როგორი უნდა იყოს ეს სტრუქტურები და რა არის სწორი, ანუ prescriptive არის თუ descriptive. ამაზეც ძალიან ბევრ თეორიულ, ასე ვთქვათ, დისკუსიას ნახავთ, მაგრამ საკუთრივ ფსიქოანალიზი, რატოა ჩვენთვის ეს მნიშვნელოვანი, თავისთავად ფსიქოანალიზიც რთულად და კომპლექსურად მიემართება ისევ და ისევ ამ გამანათლებლობის პარადიგმას, ხომ? ერთი მხრივ ფროიდის თავარი კონცეფცია არაცნობიერი გონება, რომელიც მანამდეც ხდება სადღაც გარკვეულ ავტორებთან, თქო შოპენჰაუერთან, კლასის შემდეგ, მაგრამ ფროიდის ეს თქო კონცეფციად ითვლება, ხომ? ბევრი ფროიდს მიიჩნევს გამანათლებლობის ბოლო მოაზროვნედ, ვინაიდან მან მანამდე შეუსწავლელი სფერო, ისეთი სფერო, როგორიც არის ადამიანის ფსიქიკის არაცნობიერი ბნელი, თქო სარდაფში მოქცეული მხარე, დაუქვემდებარა მეცნიერულ აღწერას, რაციონალურ შესწავლას. გამანათლებლობის მიდგომა სამყაროს მიმართ სხვა არაფერია, თუ არა სწორედ რაციონალიზაცია ადამიანის მიერ გარემომცველი ფაქტორებისა, ხომ? მაგრამ მეორე მხრივ, სწორედ ამ ადამიანის ფსიქიკის მშავბნელი და არაცნობიერი მხარის წარმოჩინებით მან ძალიან დიდი კითხვის ნიშანი დაუსვა მთლიანად ამ პროექტს, რომ ადამიანს შეუძლია რაციონალურად შეიმეცნოს სამყარო და თავის თვითონაც რაციონალურად მართოს თავისი სიცოცხლე, ხომ? ანუ პარადოქსულია ფროიდის მიმართებაც გამანათლებლობასთან და შესაბამისად ფროიდიანელი, პოსტფროიდიანელი, ანტიფროიდიანელი ფემინისტებისა მით უმეტეს. ლუს ირიგარე არ მიეკუთვნება მკაცრად, ესე ვთქვათ, ფსიქოანალიტიკოს ფემინისტებს, მას მიიჩნევენ ხან პოსტმოდერნისტ ფემინისტად, ხან დეკონსტრუქტივისტად და არის ერთ-ერთი ფუნდამენტური ავტორი სწორედ განსხვავების ფემინიზმისა. ძალიან ცნობილია მისი პოლემიკა სიმონ დე ბოვუართან, სიმონ დე ბოვუარი როგორც თანასწორობის ფემინიზმის წარმომადგენელი და ირიგარე როგორც განსხვავების ფემინიზმის წარმომადგენელი, ეს ორი სხვადასხვა თაობის ფრანგულენოვანი ფემინისტი და თუ ხართ დაინტერესებული ამ საკითხებით, მართლა ძალიან გირჩევთ გაეცნოთ ამ პოლემიკას, ალბათ შესაძლოა უკვე იცნობთ კიდევაც, მაგრამ ირიგარესთან მაგალითად ხდება ასეთი მოსაზრება, რომ პატრიარქალური ცივილიზაცია წარმოიშვა დედის მკვლელობის პარადიგმიდან, მატრიციდის პარადიგმიდან. ცივილიზაციაში მასკულინური სქესის, კაცების დომინაციამ განაპირობა ის, რომ დაიმალა, რასაც ირიგარე უწოდებს, ყველაზე არქაული მკვლელობა, ანუ დედის მკვლელობა. და ირიგარესთან საკუთრივ ღმერთიც, როგორც სამყაროს შემოქმედი, როგორც ახალი სიცოცხლის დამბადებელიც, არის პრინციპში უკვე ეს უნდა იყოს ქალი, მაგრამ უკვე თავისთავად პატრიარქატის პროდუქტია, ასე ვთქვათ, ვინაიდან ის გვევლინება მამაკაცად, ხომ? ანუ დედას წაერთვა მისი სიმბოლური განზომილება, მანიფესტაცია და მოექცა ამ რაღაცა მასკულინისტურ განსაზღვრებებში. პატრიარქატი არის ვაჟების და მამების გენეალოგია, ამ გენეალოგიის პატივისცემა, ხოლო დედა ფიგურირებს როგორც რაღაცა მარგინალური სუბიექტი. ირიგარე ძირშივე ეწინააღმდეგება ფროიდის კონცეფციას, რომ პატრიარქალურ ცივილიზაციას უძევს საფუძვლად მამის მკვლელობის პარადიგმა. და ირიგარე ამბობს, რომ დიდი მამა რო არსებობდეს, მამა რომელიც აკონტროლებს ვაჟიშვილებს და ყველა ქალს, სამისოთ უკვე პატრიარქატი უნდა არსებობდეს. ანუ აქედან ვერ დაიწყება პატრიარქატი, რაღაცა ხდებოდა მანამდე, ეს წყობა, ეს წესრიგი უკვე არსებობს.
და ირეგარესორად აი ირეგარესვის ეს არის დედის როგორც ასეთის, როგორც ფენომენის, ნუ მკვლელობას უწოდებს ის და რეალურად გულისხმობს მის რედუცირებას ბიოლოგიურ, ხშირად ნაციონალისტურ, რაღაც სიმბოლურ ფუნქციამდე, ის იქამდე, როგორადაც დედა მოგვეწოდება პატრიარქალურ კულტურაში, ხო? აი მაგალითად ირიგარე ამავე დროს ძალიან საინტერესო და ძალიან ამაფორიაქებელი ტექსტები აქვს მას იმაზე, რომ როგორ ემსახურება ფსიქოანალიზის კლასიკური გარკვეული კონცეფციები სწორედ პატრიარქატის ნორმალიზებას, აი კასტრაციაზე და ოიდიპალურობაზე აქცენტი ფროიდთან, ირიგარესვის მალავს, იგნორირებას უკეთებს, უგულებელყოფს გარდაუვალ და მოურჩენელ ჭრილობას, ჭიპლარის გადაჭრას, რომელიც დედას და შვილს ერთმანეთთან აკავშირებს. ანუ ეს არის პირველი ჭრილობა, ერთი მთლიანობა იყო, ეს მთლიანობა დაირღვა, მაგრამ ეს მაინც იგნორირებულია და პირველ ტრავმად მოგვეწოდება აი შემდეგ კომპლექსები, რომელსაც ბავშვი იძენს განვითარების სხვადასხვა ეტაპზე. ირიგარესვის განსაკუთრებით პრობლემურია მაგალითად ფროიდის კონცეფცია იმაზე, რომ გოგონასთვის ნორმალური განვითარების ეტაპია ის, რომ გარკვეულ ასაკში მან უნდა გადაიყვაროს მამა, გადაიყვაროს დედა და შეიყვაროს მამა. ნუ მოგეხსენებათ ეს კონცეფცია, ხო, როგორ უნდა განვითარდეს ბიჭი, როგორ უნდა განვითარდეს გოგო. ირიგარესვის სწორედ აქ ხდება პატრიარქალური წესრიგის კვლავწარმოება, გოგონა ემორჩილება მამის კანონს, მამების კანონს, რომელიც, ვთქვათ, მას გოგონას და განსაკუთრებით მტკივნეულად აშორებს დედისგან. დედა არის დამორჩილებული ამ სტრუქტურას, დედა არის მხოლოდ პატრიარქალური, ასე ვთქვათ, პატრიარქალური მანიფესტაცია საქმემდებარებული. და ასე სტრუქტურებში გოგო შვილებისთვის ირიგარესვის განსაკუთრებით რთულია დედასთან ურთიერთობა, ვიდრე ბიჭებისთვის. მაგალითად, ირიგარე გეტყვით, რომ პატრიარქალურ კულტურაში ძალიან ბევრი იერსახე არსებობს დედის და ვაჟიშვილის ჰარმონიული ურთიერთობისა, ძალიან ბევრი კულტურული კოდია, მითები იქნება ეს თუ ქრისტიანობის სახეები იქნება, ღვთისმშობლის და იესოს თუ ნებისმიერი სხვა, მაგრამ ირიგარე მაგალითად პირდაპირ აცხადებს, რომ ანტიკურ ბერძნული მითოლოგიაში დემეტრესა და კორეს წვილის შემდეგ ჰარმონიული დედის და ქალიშვილის წვილი როგორც ასეთი აღარ არსებობს, აღარ მოგვეწოდება. სწორედ იმიტომ, რომ ეს არის განსაკუთრებულად პრობლემურია ქალიშვილის და დედის ურთიერთმიმართება, პატრიარქატმა ისინი უნდა დააშოროს, ასე ვთქვათ, ერთმანეთს. ასევე ირიგარესთან ხდება ძალიან საინტერესო წაკითხვა ორესტეს და ელექტრას არქეტიპებისა. ირიგარე განსაკუთრებით, ნუ ამას ფროიდის ეწინააღმდეგებოდა თავის დროზე, ირიგარესვის არის მასკულინიზმის, აი ვულგარული გამოვლინება, თქვათ იუნგისეული კონცეფცია, ელექტრას კომპლექსი, რომელიც მან დაუპირისპირა, რომლითაც მან შეავსო, ესე თქვათ, ოიდიპალური კომპლექსი და ოიდიპოსის და თქვა, რომ ეს არის ის, რაც გოგონას შემთხვევაში არის ეკვივალენტი ოიდიპოსის კომპლექსისა. მოგეხსენებათ, ირიგარესთან ეს მითი მთლიანად, რომელიც დედის უკვლობას ემყარება, არის სწორედ ის პარადიგმა, რომელიც პატრიარქალურ სტრუქტურებს უდევს საფუძვლად, ხო? კლეტემნესტრას კლავს და ძმა, ორესე და ელექტრა, მაგ ორივე კარგავს გონებას, ორივე გიჟდება იმის გამო, რომ დამორჩილდნენ კალურ წესრიგს და მოკლეს, სხვა შური იძიეს დედაზე, მაგრამ იმის გამო, რომ ორესე მამაკაცია და მან უნდა მართოს და მას უბრუნდება ეს რაციონალური გონება, მაგრამ ელექტრა იმის გამო, რომ არის მსხვერპლი მასკულინისტური სიმბოლური სტრუქტურების, საბოლოოდ, ესე ვთქვათ, კარგავს გონებას და ვეღარ იბრუნებს მას. და არ ვიცი ქართულად როგორ არის, ეს ფური, ფიური, ფურიები, ეს ფურიები უნდა ვთქვა, ეს მითიური სულები, ქალთა სულები, რომლებიც დრო და დრო ორესტეს აკითხავენ და გაბრაზებულები მოდიან და შემდეგ მიდიან, ეს მთელი ცხოვრების მანძილზე მასთან ეს სულები მოფრინდებიან ხოლმე. ირიგარესვის არის სწორედ შურისიება იმ განდევნილი დედის, განდევნილი ქალურობის, რომელიც მოკლულია, რომელიც კაცების, მამების, მამაკაცების წესრიგს არის დამორჩილებული და დრო და დრო ამ რაღაცა საზღვრებიდან, სარდაფიდან, კაცობრიობის პატრიარქატის ამოდის იმისთვის, რომ ორესტეს შეახსენოს, ესე ვთქვათ, მისი დანაშაული. ირიგარეც კი ესეთი მასშტაბის, ესეთი საინტერესო მოაზროვნე, როცა მას, მე ინტერვიუებიც მაქვს ნანახი, ვთქვათ, ტელეინტერვიუები, როცა მას ეკითხებიან, რომ გავიგეთ ეს ყველაფერი, მაგრამ რა უნდა ვქნათ ახლა, ეს ძალიან საინტერესოა, მაგრამ როგორ შევცვალოთ რეალობა, მასაც კი უწევს ისეთი რაღაცა სწორხაზოვანი გამოსავლის დასახელება, როგორც არის, რომ უფრო მეტი ფოტოები ვაჩვენოთ, თქვა, დედის და ქალიშვილების ჰარმონიული იერსახეების. კინოში ვეცადოთ უფრო პრობლემატიზაცია მოვახდინოთ ამ იერსახეებისა. სწორედ იმიტომ, რომ რასაც განსხვავების ფემინისტები, რადიკალი ფემინისტები, ფსიქოანალიზთან სხვადასხვა მიმართებაში ყოფი ფემინისტები აღწერენ, ერთი მხრივ ძალიან საინტერესოა და სწორია ჩემი აზრით, მაგრამ იმის გამო, რომ ეს ყველაფერი უკავშირდება სიმბოლურ წყობას და სიმბოლურ აღქმას,
ქალურობის, მამაკაცურობის, ქალის და კაცის როლის გამოსავლის მოძებნა არის პრაქტიკულად შეუძლებელი. და შესაბამისად ეს კონცეფციები რადიკალური ფემინიზმისა და განსხვავების ფემინიზმისა ვერ გადაიქცევა, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ რაღაცა, რასაც დღეს ენჯოები ვთქვათ, გაიდლაინებს დაუძახებდნენ, ან რაღაცა პოლიტიკურ აჯენდად, რომლითაც უნდა ვიხელმძღვანელოთ საიმისოთ, რომ მოვიტანოთ უფრო მეტი, ასე ვთქვათ, სიკეთე და ჰარმონია, თუ თანასწორობას არ დავაქმევთ სქესებს შორის. კიდევ ერთი საინტერესო ის არის, რომ ამ გვიანდელი ტალღების ფემინისტები მაგალითად ქალის და მამაკაცის თანასწორობის ნაცვლად გვთავაზობენ ცნებას ეკვივალენტურობა. რომ ქალი არის მამაკაცისგან განსხვავებული, თანასწორი, რადგან მათთვის ნიშნავს გათანასწორებას სწორედ ამ რაღაც მასკულინისტური სტრუქტურების და ისტორიის მიერ შექმნილ ფორმებთან და არსებობის ნორმებთან, ეკვივალენტურია, ისეთივე ღირებულია, მაგრამ განსხვავებულია. ესე გეტყვიან, თქვათ, განსხვავების ფემინისტები. ეს არის ძალიან სქემატურად კიდევ ერთხელ და ძალიან მოკლედ, რაც მე მგონია, რომ მნიშვნელოვანია და რაც მინდა რა მოკლედ მესაუბრა დღეს. და კიდევ ერთი რამ, ასე მართლა უკვე შენიშნის სახით, ფუტნოტის სახით, ფროიდის და პოსტფროიდიანელი, თქვათ, ქალი ფემინისტების კრიტიკა თუ გაინტერესებს და თუ პრომეთეის გაგება გსურთ, ჩემი აზრით, ეს მართლა ჩემი აზრია და ამაზე თავის როზე თქვა, ისე დავწერე სამაგისტროზე, რომ სწავლობდი term paper, ერთ-ერთი თემა, ძალიან საინტერესო მაგალითია სწორედ იმისა, რასაც ვიგარე ლაპარაკობს, ალმოდოვარის მაღალი ქუსლები და ბერგმანის შემოდგომის სონატა. ვინაიდან ბერგმანთან გვაქვს ფროიდისეული კონცეფციები, მოცემული აბსოლუტურად კლასიკური სახით, ეს არის სიძულვილი, დედის და ქალიშვილის სიძულვილი, რომელიც დაცემენტებულია უკვე და ბოლოს უკვე ისეთ ინტენსივობას აღწევს, რომ იმის იგი აღარაფერია, ხოლო ალმოდოვართან ალბათ გახსოვთ, იქაც იგივე, ნუ ეს ციტატაც არის და ესე ვთქვათ, გათამაშებაა და ომაჟი ერთგვარი პატივისცემა, პირდაპირ ციტატებიც არის ამ ფილმის, ახსენებენ იქ ამ ფილმს, შემოდგომის სონატას, მაგრამ გახსოვთ იქ ალბათ, რომ ერთ-ერთი მთავარი პერსონაჟი, რომელიც ამ ერთდროულად წარმოადგენს კანონს, სამართალს, არის მოსამართლე, ამავე დროს არის ტრანსგენდერი და თამაშობს დედის როლს, დედა არის მომღერალი, ამავე დროს კიდე სხვა როლებს ითავსებს, ანუ ამით მე არ ვიცი ალმოდოვარს ამდენად ჰქონდა ირიგარე წაკითხული, იმედი მაქვს რომ ჰქონდა, თუ არ ჰქონდა, ყოველ შემთხვევაში მას ძალაუნებურად გამოუვიდა არაჩვეულებრივი ილუსტრაცია იმისა, რაზეც ირიგარე ლაპარაკობს და ამავე დროს იმ შეუძლებლობისა, თქვათ, დედის და ქალიშვილის ურთიერთობის, დედის ფუნქციის რეპრეზენტაციისა მასკულინისტური სტრუქტურების მიღმა, რასაც ასევე ირიგარე ახსენებს ძალიან კარგად, იმიტომ რომ ალმოდოვართანაც ეს შეუძლებელია, თუმცა გაცილებით მეტ პრობლემატიზაციას ვაწყდებით, ვიდრე რა თქმა უნდა ბერგმანის შემთხვევაში, ეს ისე შენიშნის სახით. მოკლედ, არ ვიცი რამდენად გასაგებად და მისაღებად შეუძლი განმომეცა ეს თემები, მაგრამ ეს არის ძალიან ძალიან სქემატური, კიდევ ერთხელ, უბრალოდ აი კალეიდოსკოპური მიმოხილვა ჩემი აზრით მთავარი საკითხების და მთავარი დისკუსიებისა ფემინიზმში. და როცა დღეს უკვე გვესმის ფემინიზმი როგორც ასეთი, ალბათ მაინც იქაც ჰქონდა გამოტანილი ეს შეკითხვა, ერთ-ერთ მთავარ შეკითხვად ჩვენს დღევანდელგან Facebook-ის ივენტში, ასე ვთქვათ, ფემინიზმი როგორც ესეთი ერთიანი სახით ალბათ ნაკლებად არსებობს, უფრო ალბათ საქმე გვაქვს ფემინიზმებთან, მრავალფეროვან მოძრაობასთან, რომელიც ყველა ეტაპზე იყო დისკუსიებით, წინააღმდეგობით, საკუთარი თავის მიმართ ასევე კითხების დასმით გამორჩეული და ის რაც დღეს ხდება, რომ თითქოს მართლა ძალიან ფრაგმენტირებულია და ძალიან ბევრ სხვადასხვა საკითხს მოიცავს და ძალიან ბევრი კონფლიქტიც არის ფემინისტებს შორის, რაც შეიძლება ბევრისთვის საწყენიც იყოს და პიროვნულად აღსაქმელიც, პრინციპში ყველა ეტაპზე ეს ახასიათებდა ფემინიზმს და ამავე დროს არ უნდა დავივიწყოთ ის კოლოსალური მიღწევები, რომელიც ფემინიზმს უბრალოდ აქვს ბოლო ორი საუკუნის განმავლობაში. დასავლეთში იქნება ეს თუ გლობალურად, ანუ ესეც არ არის საქმე, რომ ცხადია, რომ მარტო დისკუსიები იყოს შიგნით და ასა სხვადასხვაობა, ეს არის უდიდესი ემანსიპატორული პროგრესული მოძრაობა, რომელიც არც მომკვდარა, რომელიც დღესაც არსებობს და რომელიც თავისი ფრაგმენტიზაციის და ასა სხვადასხვაობის მიუხედავად დღესაც ძალიან ბევრ კონტექსტში, ლოკალური იქნება, რეგიონული თუ გლობალური, ძალიან სწორ და კარგ მიზნებს ემსახურება. აი ეს იყოს საკითხების დრო.
გვაქვს სხვა შეკითხვები საშუალო? ან აზრის? Эмитора глобальный феминизм თავისთავად ციდან არ ჩამოფრენილა და მას ისტორია აქვს, რომელიც უკავშირდება колониализмს, დასავლეთის დომინაციას, რომელიც ასევე უკავშირდება ორიენტალიზმს. ეხა აქ მართლა არ არის დრო საინისო დრო ეს თემები გავშალოთ, ეს არის ურთულესი თემა. ზოგადად საერთოდ აღმოსავლეთის აღქმა, როგორც ექსეთი, დღეს რო ასევე შეიძლება გვეგონოს, რომ არის ნეიტრალური და უნივერსალური, დიდწილად არის განპირობებული სწორედ колонизаторული პროცესებით. ედვარდ საიდის ორიენტალიზმი იყო პირველი ფუნდამენტური ტექსტი, რომელმაც აღწერა ის დისკურსული მექანიზმები, რომლებიც შეიქმნა კოლონიზაციის პარალელურად, როცა ფიზიკურად დაიპყრეს ახლო აღმოსავლეთის თუ აფრიკის ქვეყნები დასავლეთის ქვეყნებმა, ამასთან მოხვა გარკვეული ინტელექტუალური აქტივობაც, ხომ? ჩავიდნენ მკვლევრები, ჩავიდნენ ეთნოგრაფები, შემდეგ ბრუნდებოდნენ უკან და აღწერდნენ, რომ ინდოეთი არის იგივე ინგლისი, მაგრამ 4-3 საუკუნით უკან, უნდა დაგვეწიონ, ანუ ის პარადიგმები, რომელიც დღეს გვესმის, რომ აი ჩამორჩენილობა, პროგრესულობა, დაწევა, დასავლეთის გზის გამეორება, ამას ყველაფერს თავისი ესე თქვა ფესვები აქვს და ხშირად ძალიან მკივნეული ფესვების და შესაბამისად ქალები ასეთ კონტექსტებში და კავკასიაზე და რუსეთზე შეგვიძლია კიდე ცალკე სემინარი ჩავატაროთ, აქაც იდენტური პროცესები განვითარდა, ორმაგად იყვნენ ესეთი რეპრეზენტაციის სხვაფნის, სტერეოტიპიზაციის სხვაფნი და მათი მდგომარეობა პრობლემურია იმის გამო, რომ როცა დასავლელი ლიბერალი ფემინისტი იქნება თუ მარქსისტი, სულ ერთია, რაც არ უნდა კაი მსქონდეს, რა ქვია, мотиваცია სტილობს მის გათავისუფლებას. შემდეგ აქ ამაზე ხდება ადგილობრივი, ესე ვთქვათ, მამაკაცების რეაქცია, ნაციონალისტების და კიდე უფრო მეტი ქალის მიმართ მოდის უფრო მეტი ჩაგვრა. ერთი მხრივ მოდის ცივილიზატორული ძალა და გეუბნება, რომ მე შეუნდა გაგათავისუფლო, ანუ შენი სახელით ლაპარაკობ, შენ არ გეკითხება. მეორე მხრივ ადგილობრივი, ესე ვთქვათ, ნაციონალისტური ძალები უჯანყდებიან კოლონიურ ძალას და ამბობენ, რომ არა, ეს ჩვენი ტრადიციები და ჩვენი ქალები ესეთები უნდა იყვნენ და ქალის ხმას არც აღარ ისმის. საკუთრივ ქალის, რომელ როგორი დისკურსით უნდა მოახდინოს მან, რომელი ენით უნდა მოახდინოს საკუთარი დაქვემდებარებული ორმაგად და სამაგად მდგომარეობის პრობლემატიზაცია. შესაბამისად მიდგომებია შესაძლებელი. გზარისთვის. კი, კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ფაქტორები, გზა არის საკუთარი პოზიციაზე რეფლექსია. ფემინისტი მითუმეტეს ყოველთვის უნდა იაზრებდეს საიდან ლაპარაკობს, რომ ძალაუფლების რომელი პოზიციიდან ვის ელაპარაკება და ეს არის გზა. მაგრამ თქვენ თქვით ისე თქვენივე არგუმენტს მოვაყარე, ხა პოსტმოდერნი, ანუ რეალურად ხო არ არის აღჩლებობა დიფერენციაციის. მე მესმის რომ მე პოზიცია არ არის, ხა ვიღაცები როგორ უნებიან არისო განიშნოს რომ არის. პოსტმოდერნია ეს ობიექტურად ონტოლოგიურად სად არის, აბა? ანუ მიცხებულ სიმბოლოებს ხო შეიძლება ის მაინც შევთავაზოთ და რაღაც ერთიანი გზა დავინახოთ. უნებრივად ხდება დიფერენციაცია, რომ რაც ხელოდია როგორ ყველასა თავის გზადა. არა, არსებობს განსხვავებები, როგორ არ არსებობს ასიმეტრიაც არსებობს, უთანასწორობაც იერარქიების ამას ვერაფერი ვერ წაშლის. პოსტმოდერნი თავისთავად იყო არის ასევე დასავლური ფენომენი, ხო? ხო, პოსტმოდერნის ეპოქა თუ პოსტმოდერნაც უნდა ვიყოთ ახლა დღეს, რომ უცბად გრან ნარატივები აღარ არსებობს და ნაციონალიზმი დასაცინია და ეს ჩვენი კონტექსტისთვის, როცა 80-იან წლებში მოვიდა ნაციონალიზმი და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ცუდი, კარგი, მეორე საკითხია, ხო? ჩვენთან პოსტმოდერნი ვერ არ დამდგარა, ის ისტორიული ტრაექტორია არ გამოგვილია, რაც დასავლეთ, მაგრამ პოსტმოდერნი როგორც ესეთიც, წმინდა დასავლური მდგომარეობა. Ну, ცდილობთ. აღარ არის კითხვა, არც აზრები. დისკუსია შეიძლება, კითხვა არ არის უცნობი. რა თქმა უნდა.
კი, მაგრამ ეკვივალენტები რო დავირქვათ, ეგ არნიშნავს, რომ ვართ. ეს უბრალოდ ჩვენი ხან კი, აბსოლუტურად ლეგიტიმურია. ადამიანის არჩევანია, ქალის არჩევანიც არის, გაიზიარებს თუ არ გაიზიარებს გარკვეულ რაღაც სახელს. ფემინიზმი შეიძლება რომ პრობლემური იყოს, რაც ეხება იმას, როგორც სახელი, ასე ვთქვათ, თუ ის გვარდარდებს, ვთქვათ, როგორ აღიქვავს ამას საზოგადოება, ეს არის ლეგიტიმური პოზიციაც ალბათ. რაც ეხება იმას, რომ კაცებს მსგავსი არ ქონიათ, კაცებს მსგავსი არ სჭირდებოდათ, იმიტომ რომ იმიტომ რომ ქალი იყო და არის დაჩაგრული, მარგინალიზებული კატეგორია. კაცთა უნდა დაეწესებია. ხა კაცთა სხვა შორის არის კაცთა მოძრაობები, არიან კაცთა ჯგუფები, რომლებიც თვლიან, რომ ფემინიზმმა მათ წაართვა მასკულინური საწესი და დომინაცია და იკრიბებიან ტყეებში და დოლებზე უკრავენ. მართლა, მართლა. დასავლეთში. ეგრეც არ არის. მაგრამ აკ მნიშვნელოვანია, აგრეთვე კულტურული რეპრეზენტაციის ფაქტორების მნიშვნელოვანია. ზოგადად ხშირად მომყავს ხოლმე ეგეთი მაგალითი, რომ ინგლისში მყავდა ერთი ლექტორი გეი კულტურას, გეი ესთეტიკას გავდიოდი, კემპის ესთეტიკას და ხშირად ამბობდა ხოლმე ის კაცი, რომ საზოგადოება ემიხვდება, რომ გეი ვარ, რომ ხშირად ვამბობთ სიტყვა ჰეტეროსექსუალობასო. ანუ მე რატო შევა? ანუ გარკვეული არის გარკვეული კატეგორიები, რომლებიც დომინანტურ პოზიციაზე დგანან, მათი მდგომარეობა საერთოდ აღიქმება ათვლის წერტილად, ბუნებრივად. ჰეტეროსექსუალობა არ არის სექსუალობის ფორმა, არ მოვეწოდება ასეთად, როგორ არ არის, მაგრამ გვესმის სულ ჰომოსექსუალობა, როგორც პრობლემა. ანუ სახელდება ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ძალიან საინტერესო მაგალითად სტატიები შეგვიძლია შემოგთავაზოთ და იპოვოთ იმაზე, თუ როგორ არ არსებობს თეთრკანიანის სტერეოტიპი საერთოდ კინემატოგრაფში, მაშინ როცა ყველა ეთნოსს, მით უმეტეს შავკანიანს, გალერეა აქვს მთელი, ხო, ტროპების და არქეტიპების, ასე ქარწაღებული იქნება ეს თუ დღევანდელი ფილმები. თეთრი სწორედ იმის გამო, რომ ახდენს სხვის მარგინალიზაციას, განსხვავებულის პრობლემატიზაციას და მოგაწოდებს როგორც პათოლოგიულს, თეთრკანიანი აღიქმება ბუნებრივ მოცემულობად. ზუსტად ესე იყო მამაკაცების შემთხვევაშიც. ანუ კაცი ითვლებოდა, რომ მას არ აქვს პრობლემა, რომ ეს აბსოლუტურად ბუნებრივი მოცემულობაა და ქალია პრობლემური. თუმცა ესეც შეიცვალა. დასავლეთში ძალიან დიდი ხნის განმავლობაში არის აკადემიაშიც და პოლიტიკაშიც რეფლექსია იმაზე, რომ პატრიარქატის პირობებში მაგალითად კაცებსაც არ ადგათ კარგი დღე და შეიძლება დიდწილად ქალებზე რთულიც იყოს მათთვის, იმიტომ რომ კაცს მუდმივად უწევს ამტკიცოს თინეიჯერობის ასაკიდან, ბავშვობის ასაკიდან, რომ ის არის საკმარისი კაცი. მასზე ეს ზეწოლა, პატრიარქატის მოთხოვნა, ბევრად უფრო ძლიერია, ვიდრე გოგოს აი ბიჭებთან თამაშობს ფეხბურთს, ამას უფრო პატიობენ, ხო, ბიჭურია, მაგრამ ნუ მერე გათხოვდება. ლესბოსელობასაც უფრო პატიობენ. ბიჭი, რომელიც გოგოსავითი ქცევა და გოგოს ნაზია, არის ბულინგის და აბსოლუტური ჩაგვრის ყველა მხრიდან, ოჯახში იქნება, სკოლაში, ეზოში თუ სხვაგან, ხო? ანუ ესეც არ არის ნამდვილად, რომ კაცებს უდარდელი ცხოვრება აქვთ, მაგრამ იმის განმავლობაში, რომ ეს იერარქიები თავისთავად ჩამოყალიბდა და ხა როდის იძღებს საწყის მაგაზე ჩვენ დღეს ვერ შევთანხმდებით და ვერც ფემინისტები ვერ შევთანხმდნენ, იმიტომ რომ წარმოუდგენელია, მაგრამ ამის გამო დიდი ხნის განმავლობაში თითქოს ისე იყო აღქმული, რომ ხო, აი მასკულინურობა გასაგებია რაც არის, მაგრამ ქალია პრობლემატიზირებული პატრიარქატის მიერ. დღეს ესეც იცვლება. სახელდებაში არ ვიცით, თქვენი არჩევანია. თავარია, რომ იაზრებდეთ ამ იერარქიას, ამ უთანასწორო სტრუქტურებს, გენდერის საფუძველზე არსებულ ჩაგვრას. როცა ვთქვი, რომ ეკვივალენტით ანაცვლებენ მეთქი, იმიტომ კი არ მითქვას, რომ თანასწორობა თავისთავად არ არის ღირებული ფასეულობა, უბრალოდ ზოგიერთ ფემინისტს მიაჩნია, რომ კაცთან გათანასწორება ნიშნავს საბოლოო მასკულინიზაციას. არაფერს მე არ მომიტან შტანგის აწევა, თუ მე არავარ სიმბოლურად ეკვივალენტური კაცისა. კი, კარგია ფორმალურ დონეზე თანასწორობა, მაგრამ ამავე დროს უნდა ვიფიქროთ სწორედ ეკვივალენტურობაზე, სიმბოლურ წყობაზე, გაგებაზე, ქალურობის და კაცურობის. ამ თვალსაზრისით თორე, იმიტომ არა, რომ თქვა თანასწორობა როგორც ესეთი არ არის სიკეთე. არ ცახელდება, როგორ დაირქმევთ თავს, ეს თავარია აღვიქავდეთ იმ რეალობას, რომელსაც იწვევს გენდერული ასიმეტრია, ჩემი აზრით.